რა შაურმას მაჭმენ მეთქი ვარ ჩამოცხენ. ჩემ მეზობელი იყო, მეც არ დამემოსებოდი. ტურმი ჩემოდიორთ ახლა ავტოსპორტში ისე. დაფი ფუ რა გამიზავე ხა ბიჭო. და შოკოლადის პიშკარო გამიხსნეს მომიტანა. თელფულს მაგაში ხარჯავთ უკვე. მეზიზღება მუსტანგი რა, აი არის უნრემი ჩვეულებრივი მართლა. ხო დღესდღეობით 5000 ლარი არ ყოფნის შეჯიბრამდე რომ მიხვიდე. მაიკა უნდა გავათამაშოთ ხო? შენ კიდე რამე ცხოველი თუ ყავს გამაუშვით ასეთ. მეტი დასამტკიცებელი ფაქტიოთ არაფერი არ გვაქვს. 2000 ლარად მინდა რეკლამა მეუბნება. მეთქი არა. და შენ დედაში მოგესალმებით დრიფტერული ბაზარიდან. მე ვარ გუგა კირვალიძე, ეს არის ჩემი უმაქნისი მეგობარი ლაშა ბოსტაშვილი და დღეს ყავს საქართველოს კათალიკოს იუთუბერი გიორგი სარიშვილი. მოგესალმებით, მოგესალმებით. მოგლეთ რა ღმერთებში, ხო? ჩვენ ქონდა დრიფტერული ბაზარი რამდენიმე წლის წინ რუსთავში. კი, მაგრამ იმის მერე ბევრი რამე შეიცვალა. სილვია შენი იყო, შენ ხოდი. მე ხოდა. იქიდან რაღაცები ამოვანათო, დრო. დავამთავრებ. ხო, არ მიმიდებში ბევრი რამე წვიმყურე რა, მეთქი და თურმე რამდენი რამე შეცვლილა მართლა და რამდენმე წყალმა ჩაიარა თუ როგორ არის. მოკლედ, როგორ შეცვალა YouTube-მა შენი ცხოვრება იქიდან აქამდე, ან დასაწყისიდან დღემდე. საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ ბევრი რაღაც შეიცვალა მართლა. მართლა შეიცვალა შენ ცხოვრება. კი, ანუ რადიკალურად შეიცვალა. ნუ ასაკთან ერთად ახლა ეს YouTube-ის კარგ დროს მივედით YouTube-ზე, იმიტომ რომ ასაკთან ერთად ეს საქმიანობა და პროფესია გავაღრმავეთ, ასე ვთქვათ, მე და მდინარეძემ და ნუ კარიერის მხრივ, ნუ დრიფტი ცოტა ხანი შევეშვით, ახლა კულისებში რო ლაპარაკობდით, რაც დრიფს შევეშვით, გაზა ფული გაჭრიალ და ჯიბეში და რაღაც, კი, ეგ მართლა ეგრია. მაგრამ YouTube-მა მოიტანა ეს ფული. პირველი არის ეს სახელი, რაღაც პოპულარობა შეგძინა. დღესაც ლაპარაკობდით, ანუ რაღაცას განვიხილავთ ხოლმე, ხა მე და მდინარეზე სულ დავდივართ, ხა მემზადებით რაღაც ვიდეოებისთვის, მემზადებით ასე შემდეგ და ანუ იმას განვიხილავდით, რომ რავი, საუკეთესო პროფესია ავარჩიეთ, რომ ეს ჩვენი თემატიკა რაც არის მანქანები, რომ მაგაში ვართ და YouTube-ზეც ჩვენი მანქანებით მოვედით და ან მანქანებს გრძელდება ჩვენი ცხოვრება და რაღაცეები არის ისეთი, რომ გვიხარია ჩვენი საქმიანობა, იმიტომ რომ მანქანებს არ შორდებით, ანუ რაღაცას თუ აკეთებთ, მანქანას ბანალური გამოთქმარობა, რაც გიყვარს იმას აკეთებ, მართლა ეგ არის. კი, ზუსტად ეგ არის და საოცნებო სამსახური გამოვიდა ეს ჩვენი YouTube. ჩვენ რო უხეშ ტრაგზე კიდე გადავალთ მე მაგაზე ცალკები ლაპარაკოთ, მაგრამ კაროჩე, რამდენჯერმე ვნახე ხე, ხო 1000 საქმე ქონდა რაღაცა ჩართული იყო იმაში, ამაში 7 რაცია ეჭირა რაღაცა და იმდენი ადამიანი მივიდა სურათის გადასაღებად. იმდენი ადამიანი შენ დაიღალე ხო? ანუ ხო აი დინარაძერეკოს. ოპა, გამოჩინე, გამოჩინე. უბრალოდ. იმდენი ადამიანი მივიდა სურათის გადასაღებად. რო აი კაროჩე წარმომიდგენია რომ აი სადღაც რომ მიდიხარ სადღაც რესტორანში შემოვარ და ბაზარში წახვან არ ვიცი სად აი ნებისმიერ ადგილას ალბათ ის არ არის რომ просто შეხვიდე და შენთვის წნარად შევიდეთ რაღაცა გააკეთო და გამოხვიდე ალბათ ხო აი ერთ-ერთი რაც შეიცვალა ჩვენ ცხოვრებაში ახლა როგორც ახსენე ეგ რომ ეგ არის, ანუ ხალხის სიყვარული რომ დავიმსახურეთ, ეგ არის ძალიან მაგარი. Ну, ეხა იმაზე წუწუნს არ დავიწყოთ, რა ეხა რა სახსენე რთულია, კი, რთულია. Ну, რაღაც ეს თავის სირთულეები აქვს, ანუ ბევრი სირთული აქვს თავისი. ცუდი მხარეებიც აქვს, იმიტომ რომ იქ რაღაცა იქ სამეგობრო ჩამოიწერა, იქ რაღაცა განახევრდა, იქ რაღაცა იქ მეზობელს აღარ ევასები, იქ რაღაც ხდები, აი რაღაცა, აი ეგეთი რაღაცები არის, ხა რო არ ჩაუღმავთ. ჩემ მეზობელი იყო, მეც არ დამევასებოდი 7 კომენტი და 15 მუსტანიო გაჭო. რაც მე არ დამევასებოდი. რაღაც თავის მინუსები აქვს, მაგრამ დადებითი მხარე, ანუ იმდენად კარგია და ვცდილობთ რომ ვისიამოვნოთ ამით, ეს არის ხალხის სიყვარული, ანუ ფინანსურ თემას ვარ შევეხოთ, ფინანსურათაც მოუძლიერდეთ. ანუ ეს დადებითი მხარე არის, ეს ხალხის სიყვარული და ეს ტური რო ქონდა საქართველოს შემოვლა აირვით და სუპრით, აი მანდრო ხვდებოდნენ და ეს დახვედრას უგვიწყდნენ ხოლმე. ნუ ეგ იყო, რა ვიცი, აი ეგ არასდროს არ დააგვავიწყდება რა, არასოდეს და სულ მაგაზე ვლაპარაკოთ ხოლმე, რომ აი ეს რაც გამოვიარეთ, საინტერესო ცხოვრება შედგა. ანუ დასამახსოვრებლად ბევრი რაღაც გვექნება, რომ აი რაღაც გავიხსენოთ, რომ ესე ვქენით, ესე ვქენით, ესე ვქენით, ეხა გერმანიაშიც რო ვიყავით, ეხა მეორეთ მივდივართ და რაღაცეები არის, რაც ძალიან კარგია რა. ანუ ბევრი რაღაცის გახსენება შეგვიძლია, რასაც ვაკეთებთ, თავის სირთულეები აქვს, მაგრამ აი ყველაფერი მაინც საიდანაც არ უნდა შეხედო, აი რომელი მხრიდანაც არ უნდა შეხედო, საბოლოო ჯამში
სასიამოვნო გასაკეთებელია ეს ყველაფერი რა. ანუ სირთულეები არის ის, რომ ну, ბევრი მუშაობა გვიწევს, მაგრამ ეს ბევრი რო არ ვიმუშაოთ, რეალურად შედეგს ვერ დავდებდით. ანუ ეგ ეხა ისეთი ნებისმიერ საქმეში ალბათ რამდენი წელი არის YouTube-ი გაქვთ აი ეს აი პროფესიონალური 2018-ში დავიწყეთ ზუსტად, 2018-ში დავიწყეთ ზუსტად რა და ანუ იგი მეხუთე წელი. ხო, მეხუთე წელი. და რამდენი კვირა გაქვს ჩაგდებული? აო, ეს ბოლო პერიოდი ეხა ეს შეჯიბრი დღეს შევედი შენ არხზე და კი 11 დღის წინ იყო თუ რაღაც ვიდეო დადებული. რა არის ძმაო, რა იშოვე და ხალხი გელოდები ძმაო. ეგ იყო ეხა რა იშოვე ძმაო. ჩვენ ყვდებით ყოველ კვირა ვიდეოს, მაგრამ ეხა შეჯიბრი რომ ჩავატარეთ, ვაპირებ შეჯიბრების ჩატარებას მომავალ წელს და ერთხელ ჩატარეთ და აერიოთ 5 წლის ნაჭუნის უატაპაყირა და და გადავწყვიტეთ, რომ თვეში დავდოთ ხოლმე 3 ვიდეო. იმიტომ რომ ზოგჯერ გვიწევდა 4 ვიდეო, ზოგჯერ 5 ვიდეო და ძალიან ბევრი გამოდის. ამიტომ გადავწყვიტეთ, თვეში დავდოთ 3 ვიდეოს. არავის, არც თვეს რო არეწინოს, არც იონას თვეს. აი, არავის, იმენა 3 ვიდეო იქნება თვეში, აღარ იქნება. ეხლა დრიფტი მომა და 2-ჯერ დავდებით. მე დრიფტი დრაგი ერთად 1 ვიდეო თვეში და ეგრე. დაპოსტა დავთაგავთ ხოლმე სარი. სტორიზე დახდებს ხოლმე და რა. კარჩი მე მაგა შენთან ძალიან სერიოზული კითხვა, არ ვიცი რა, ვიდეოს დასაწყისში უნდა იყოს თუ არა ეს, მაგრამ კარჩი როგორ ხედავ შენ თავს 5 წლის მერე? შენ თავს რა, თქვენ თავს? მე დამდინარე ძეს. ჯო აი ძალიან რთული კითხვა, იმიტომ რომ მაღაზია ჩვენ ძალიან რთული კითხვა. მე აი მართლა ჩვენს ფიქრობთ ხოლმე მაღაზე რა. ანუ დადებითი მხარეები რაღაცები ხო ჩამოთვალე ხა, კაი ეგ პოპულარობა, ეგ ხა ფული შემოდის ხა, იმიტომ რომ რაღაც კაი ნახვები გავს, გვაქვს სპონსორები, ყავს რაღაცა ვიდეოები გვაქვს, რაღაცეს ვიღებთ, მაგრამ ანუ ისეთი სფეროა, მით უმეტეს მანქანები იმდენი გადავიღეთ 5 წელიწადში, არ ვიცი რა მოხდება, მაგრამ ჩვენი გეგმარი ესეთი, რომ ეხა შეჯიბრებს გვინდა დაუბრუნდეთ ისევ. ანუ მე მოვდიოდი დრიფტიდან, მე გადმოვიდი YouTube-ზე, ეხა YouTube-თან ერთად ისევ დრიფტის გაგზელება მინდა. დინარაძე, ნუ 1-2-ჯერ დრაგზე გამოვიდა, მაგრამ ესე რო თქვა, ავტომრბოლელი ესე, ანუ იმენა მრბოლელი და რაღაც შეიძლება არ ყოფილა, მაგრამ ნუ ავტოსფეროში იყო ეგეც. დრაგზე გადაწყვიტა გამოსვლა, ანუ ჩვენ ერთად დაუჯექი და მოვიფიქეთ რა უნდა გაგვეკეთებინა და გავაკეთეთ ის, რომ მე დრიფს უბრუნდები და მდინარზე აპირებს დრაგზე გამოსვლა. სხვათაშორის პირველი დრაგი ჩავატარეთ, რა ვიცი, იცით რომ მოიგო და ნუ ძალიან ესეც რაღაც წარმატებით დაიწყო ჩვენი ავტოსპორტში დაბრუნება. და 5 წლის შემდეგ, აი არ ვიცი, აი ვერ წარმომიდგენ. ანუ ალბათ ისევ YouTube-ზე ვიქნებით, იმიტომ რომ მე არ მეგონა რომ 5 წელი ამდენი ხანი YouTube-ზე ვიქნებოდი, მაგრამ ისე კარგად განვითარდა მოვლენები, რაღაც ხო, საქმე არ მოგვაკლდა და პირიქით მოუძლიერდით და ვაკეთებთ აი ყველაფერს უკვე, მაგრამ მე მგონი კიდე საკმარისი არ არის ზოგისთვის, რა იმდენ რაღაცას ვაკეთებთ. თქვენ რო YouTube-ი დაიწყეთ? ხო. ალბათ საქართველოს დაფი ფუ. ალბათ საქართველოსში ერთ-ერთი პირველები იყავით ქართული, ან მარტო საავტომობილო თემაზე არ არის, ხო? ზოგადად ვინც აი ისე მოიხოდა და ცნობილი გახდა, ალბათ ერთ-ერთი პირველები იყავით, ხო? მე ვიტყოდი ესე რაღაც YouTube-ი არსებობდა, რა თქმა უნდა, რამოდენიმე YouTube-ერი. ნუ ემილიტივის და რაღაცის ნუ ჩავთვლიდი. ხო, ანუ რაღაც YouTube-ს საწენათ არ მომპროსტო, ნუ საბავშვო კონსერვატორი ყარამეა. კი, აი საით მივდივარ, ესე რომ YouTube-ერები იყვნენ იქ, ვინც სიტყვაზე რაღაც პროფესიათ ქონათ ეს YouTube-ი, მაგრამ მაქედან გამომდინარე, რომ ხალხის ყურადღება მიექციათ ეს, რომ აი YouTube-ზე, აი მე YouTube-ზე რა ხდება, ეგრე არისო, ანუ ეგ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ რაღაც გავარდნა და YouTube-ერობა საქართველოში, აი ეს მასიური რო შემოვარდა ხალხი, მასიურად ხალხი რო YouTube-ი დაიწყეს. აი ეგ შემიძლია ვთქვა, რომ შემოვარდა რა შესთავაზე კონტენტი თორე ყოველ ხორ შემოვარდებოდა. არა, მე გულისხმობ, რომ YouTube-ერები ბევრი რომ მოემატნენ. ანუ ეს პირიქით, დადებით კონტექსტში ვამბობ, ძალიან კარგია, მაგრამ ნუ დავიბრალებთ, რა თქმა უნდა, ცოტა დოზით, რომ ჩვენ გამო ძალიან ბევრი ადამიანმა გადაწყვიტა, რომ YouTube-ერი გამხდარიყო და დღესდღეობით ძალიან ბევრი ქართველი YouTube-ერია და ანუ პირიქით ეგ არის ძალიან კარგი. Ну, იმიტომ ვიტყოდი მაგასო, ეხლა რო გვიყურებდნენ, რომ ეკრანს კარგ კონტენტს დებდით, კარგი ვიდეოები დებდით, გამოხმაურებდა. რაღაც პონჩი мотиваცია, რაღაც პონჩი მეცმინდა. იქ რაღაცა ფინანსური დაინტერესება, ამდენ რაღაცას ეკეთებს და ვინ? ძალიან кайია ხო და, რავი, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება YouTube-ზე და კარგ კონტენტს შემოგთავაზებს, უფრო კარგად გავიყვანთ ხოლმე საღამოთ ეს დროს, აი ჭამისი რო ჩართო. ეხა დრიფტიდანაც მიდის, კვალიფიკაციას ვეღარ გადადის. კაი, ესე 5 წელი გავიდა, რაც ესე YouTube-ზე ხარ აქტიურად ჩართული. Ну, кай, პირველი ვიდეო და დაგავარდა მეორე, მესამე, მეორე რაღაცა ის იყო, მეორე ეს იყო 1 წელი, 2 წელი. კაჩო, 5 წელი არის ის დრო, რომ
შეიძლება უკვე რაღაცები გაანალიზო რა. აი შენი აზრით რა იყო კი რაც შეესთავაზე ხალხს აშკარად უნდა და აშკარად კარგად აკეთებ. ო მაგრამ სადღაც რაღაცა გაგიმართლა და გავარდა. აი თავიდან ბოლომდე როგორ შეაფასებ? დაფი. აქ სასტავი ბაზრობთ, გაიცი. აი დაწყებული თავიდან უსულ დღემდე. ანუ ფორმულა ჩვენი არის ესეთი რა, ანუ სუ ვიძახი ხოლმე. შრომა. შრომა არის, მაგრამ უყურე ბექგრაუნდი ქონდა საკმაოდ კარგი. აი ხა გეტყვი რატო ვიძახი მაგას რა. სუ მაგას ვიძახი, ანუ ჩემი გამოცდინება რაც იყო, ეს იყო რომ ავტოსპორტით ვიყავი დაკავებული, ანუ დრიფტით. იქ ჩემპიონიც ვიყავი, საქართველოს ჩემპიონი გავხდი იქ 7 წელი რაღაც დრიფს მიუძღენი და ანუ ასე თუ ისე ავტოსფეროში მიცნობდნენ და უფრო მარტივად ესე კარგად შემოვედი, იმიტომ რომ ხალხმა იცოდა რომ ნუ რაღაც მანქანებთან შეხება მაქვს და ნუ ვიცი მესმის მანქანა და ეგ ბევრმა იცოდა თავიდანვე. მდინარეზე პლუსი ის იყო რომ ეს პერიოდი მე რო ავტოსპორტში ვიყავი ზუსტად მაგ დროს მდინარეზე ისევ იმ შეჯიბრებებს იღებდა ხოლმე და ანუ ეგ სფერო არ ეშლება, ანუ მე ვიყავი ჩემი საქმის პროფესიონალი დრიფტში, ის იყო გადაღებაში, ანუ ავტომობილების თემატიკაში გადაღება პროფესიონალი. გავერთიანდით, გადავწყვიტეთ ამის გაკეთება, ნუ ის რაღაც გეგმა რა თქმა უნდა იყო, როგორი ფორმატით უნდა ყოფილიყო, რა უნდა გვექნა, რანაირად უნდა გვექნა. ნუ ეს გავარდნა არის, როგორ გითხრა, რომ მოინდომო ეხაც გააკეთებ ისეთ რაღაცას, რომ გავარდეს. ანუ რაღაცას მოიგონებ, დაждები, იფიქრებ, გავარდება, მაგრამ ყველაზე რთული არის შენარჩუნება ამის და არის რომ განავითარო. ყოველდღე ერთი და იგივე სტილის ვიდეო რო დავდოთ, მაგიტო შევცვალოთ ფორმატები რა. ხდება მოსაწყენი, ანუ მოსაწყენი განა, იმიტომ რომ ცუდია, უბრალოდ შეიძლება საკუთარ თავს აღარ უყურ, ანუ მეც შეიძლება მომბეზდეს საკუთარი ვიდეო. აქედან გამომდინარე, დავამატეთ პროექტები, დავამატეთ ეს უცხოეთში სიარული, დავამატეთ ეხა უკვე შეჯიბრებებზე გამოსვლა, რაც აი რა ვიცი, თელფულს მაგაში ხარჯავთ უკვე. და კიდე აი სოციალური ექსპერიმენტები რო ქონდა ეგენი. ეს რატომ აკეთებთ? ანუ როგორ რაღაცა იცი, ეხა ჩვენ რა ტესტებს გავაკეთეთ, ეგ იყო ეს ძირითადად ყველაზე მასიური, რაც შეიძლება ადამიანს დაინტერესოს. ეხა უკვე ეგეთი ტესტები ორჯერ და სამჯერ გადავიღოთ, საინტერესო შეიძლება აღარ იყოს და თან სფეროც არ დარჭა ეხა რაღაცა. ჩვენ ასომი ვარ და ვერ დაგეთ ტესტები რატო საწვავის ტესტებს გულს საწვავის ტესტებს ხო? კიდე რა ტესტები იცი? ხო და მანქანის ტესტი ჩემო რა ვიცი? მაგას აკეთებ სულ. ეს დრაივი გამარიაჟე. გამიყურჯე რა ეს ხე. ნო, გამიმარიაჟე მანქანა ეს მეუბნებიან ხო? ერთი. და კი ბატონო. საბურავები გატესტეთ. რაღაცა. ძართულია, იმიტომ რომ მაგაში საბურავზე არ არის ინტერესი. ობიექტური დიდათ ვერ იქნება, იმიტომ რომ ვერ ჩაატარებ იმას ეხა აი. როგორც ბენზინს ეგრე ხო აი როგორ უნდა გადაიცეს საბურავი მიშელინი და ბრიშტოლი ერთზე დააფერა მარჯვენა მხარეს მიშელინს მეორე მხარეს ნო და ჩავდის გერმანიაში ჩამდო რომელი გაწდება ბურნაუცე დადგეს და ხო აი და მაგას მაგაზე გამოიწოს ხალხი აუ ის MS-ი იყო ეს კაპრონი იყო ეს ლიკი აქეთ ასფალტი უფრო რაღაცა იქ ხო კიდეში ასფალტი ცუდია და იქ მარცხნივ ბევრი ის და იმიტომ გასვლა და ამიტომ ეგეთი რაღაცები ამოვაგდეთ მაგრამ ნუ იყო აი დრიფტ ტაქსი გქონდა სიტყვაზე იუთუბერებს და რაღაც სელებრიტებს ვასერნებდით დრიფტით და რაღაცა ეს და ანუ ბევრი რაღაც ბევრნაირი ფორმატი გქონდა რა ანუ ვცდილობთ რომ მრავალფეროვანი იყოს ჩვენი არხი ხო რაც საინტერესოა და კისმთქვით ბრონდება დრიფტში როგორც გავიგეთ ხო? კი, ვაპირებ განსაც შტურმი ჩემოვდივართ ახლა ავტოსპორტში ისე. მაგრამ ჩვენი შეჯიბრებები უნდა ჩავატაროთ და იქ მივიღებთ ხოლმე მონაწილეობას. მაგალითად, უხეში drag racing-იც იყო ჩვენი ეტაპი, ერთი drag-ის ეს სატესტო იყო წელს მეტი შეჯიბრი აღარ ჩატარდება. მომავალ წლიდან გავაგზავნებთ უკვე შეჯიბრებების ჩატარებას. უხეში დრიფტი ერქმევა? კი, რაღაც ეგეთი იქნება, უხეში drift racing-ი იქნება, რაღაც. Drifting, უხეში იყო. და ბონუს სახეში მოგხდება რომ მოხვან რა. ხო და. და აპირებ Mustang-ით, ხო? Mustang-ი უკვე ვიყიდე. ბაში, როგორც იქნება აიხდინე, ხო, ოცნებები? კი, აი, გუგამიცის რომ მოგხდება. დროინდელი ოცნებები. 2005 წლიანი Mustang-ით რომ დავიწყე, ბოლოს დავამთავრე 2018-იანი. იმიტომ ის დანარჩენი Mustang-ები ვერ ვიყიდე და ეხა დადგა ის დრო რომ ვიყიდე როგორც იქნა. ანუ ყველა ის რა ქვია თაობის Mustang-ი გავმაზე მაშინ, იმიტომ რომ ნუ ცოტა რთულია ეხა წახვიდე Mustang-ი იყიდე და რაღაც ეხა საქართველოსი არ იყო. ჯერ არავის არ ყოლია რეალურად. ხო ნეტარ Mustang-ი ესე დრიფტარი. დრიფტარი Mustang-ი არ არის ჯერ. ნიკან Mustang-ი არ ყოფილა. ნახოთ. აი ერთი წელი გაცენდება, მაგრამ ძალიან რთული პლატფორმაა ზოგადად მაგის გაკეთება, იმიტომ რომ ძალიან ძიმია ეგ მანქანა. რთული, ძვირი. ვირი ამ ძიმია და
Nu ai ყველაფერი ნოლიდან უნდა დავიწყო, იმიტომ რომ აი არაფერი აღარ მაქვს შემორჩენილი, არც ნაწილი არ, აი არაფერი. სილვია სადა? რა შე? მე მუსტანგზე მოვყვები, რას ვაპირებ? სილვია რა შვება? მოიცა, მაგას მე გადავინეთ. კაი, მუსტანგზე დავიდი მე. ხო, ამ მუსტანგზე ვაპირებ, ხა თავიდან აღმოჩნდა, ხა ამ მუსტანგის არჩევაში შემჩა ორი მუსტანგი რეალურად. ერთ წყედი თუ გინდათ, кайფაში შემოგთავაზოს. ტოპის ტექნოლოგიები ბიჭო. ანუ მუსტანგი ვიყიდეთ ჩემთვის, ანუ ავტომატიკა, საკატალოთ რაღაცა და უცებ აი ეს ბევრი ფიქრის მერე გადავწყვიტეთ, რომ დრივს უბრუნდებით. რომ დავთვალე ამ ავტომატიკა მუსტანგით, რომელსაც არაფერი არ აქვს, ანუ ჩვეულებრივი ქარხუმი. ამას ბოდიში გაწყვეტინებ, ვა, მონსტრი მოვიდეს და როა მონსტრი. ზოგადად მე ვარ მუსტანგების მაგარი, რა ქვია მაგას, უმრემს ეძახის სულ. აი ვაფშე მეზიზღება მუსტანგი რა, აი არის უმრემი ჩვეულებრივი მართლა რა. და იმ ამასინაც რაღაც შევხვდით, რაღაც საქმეზე შევხვდით მე და სარიშვილი, მოვიდა რაღაცა ლურჯი გაბრანჭული საკაიფო დისკები დაწეული რამე მაგარი საკაიფო, იშვიათეთ რომ მუსტანგი მომეწონოს. მე რაღაც გავარდა რომ მუსტანგიო დრიფტიო ისავისავ და არ მოხდა მათემ მითხრათ ვიღაცამ რომ ისო რაღაცას მუსტანგის სურათი რომ დადო ისო მაჩვენ არა მეთქიეს რა ობაში მეიცი რა საკაიფო მუსტანგი ხავს დაწეული რამე თურმე ამოშთა რომ მართლა ფოსფორისმერი მუსტანგი შეჭა და ის რა ძლივს მომეწონა იმას ხიდისთან. რაო, ეს არის მონსტრი, მოიცა მონსტრი, გავჩვიდოთ. მონსტრი, ეს არის მონსტრი. წადი, ხა მონსტრი, გავჩვი. შენ კიდე რამე ცხოველი თუ ყავს გამოუშვით ასეთ. ღარმი ხوارკავს, მოიყვანეთ რომ დაუყეფონ და ვინი მოიყვანო. ქარხუმად როგორც გამოვიდა თავისი 8 ცილინდრით ავტომატიკა და დამთავრდა. ნუ მაგას არაფერი არ მოყვება ისეთ, აი მარტივად რაღაც გაადრიფტკარო. რო დავთვალე მაგის გაკეთება, ეს ყველაფერი რომ შემეცვალა, ეს გადაცემათა კოლოფი და ეს რაღაცა ის პასგვის რაღაცა, აი 1000 რაღაც გარს ძალიან ძურზე ადიოდა რა. ამასობაში ჩვენი მეგობარი ყიდა თავის მუსტანგს. ფოსფორისფერს. ხო, ფოსფორისფერს, აი. ზუსტად ის ფერია, რაც მუსტანგს უნდა კონდეს. აი, ხო, იმენა JDM ფერი მუსტანგი რა. ხო და რეალურად იმანქანას აქვს ყველაფერი, ანუ აი 50% გაკეთებული აქვს მანქანას თავის ამორტიზატორები. ანუ მექანიკა აქვს, პადვესკა აქვს. მექანიკა, ოღონდ ორმაგი ცეპლენია უყენია, კერამიკა, პადვესკა აქვს, აი რასპორკები აქვს, ყველანაირი ქვევიდან, აი ვაფშე რა. გადუგვა აღარ გიწევს ხო? აი ხო, ქვევიდან არაფერი აღარ. სალონის რასპორკები აქვს. ძალიან ბევრი ნაწილი მოყვება, ესეთი რაც ჭირდებოდა დრიფტზე. თან ყველაზე დიდი პლუსი ის ქონდა, რომ მექანიკა რატომღაც აღმოჩნდა, მე რომგონია, რომ ყველას მუსტანგი ყავს თურმე გადასამათა კოლფი. არ არის, იმიტომ რომ ყველასი არის ეკობუსტი და 6 ცილინდრიანი და ეს 8 ცილინდრიანი როგორ არავის არ აქვს. ანუ პრობლემა გაიჩნდა. ეს ყველაფერი რომ დავთვალე, ჯობდა რომ ეს მეყიდა და ის გამეყიდა, რომ ეს გადამეკეთებინა და მოვიქეცი ეგრე, ნუ რო გავყიდე, გავყიდე კი არა, რო ვიყიდე ეს მანქანა, ეს ფირი ეგრევია ვაძე, იმიტომ რომ ანუ მუსტანგია შეიძლება აგრესიული უნდა იყოს, მაგიტო ვიყიდე და ანუ გაიჩნდა რაღაც ისეთი რა, აი ფუჩოს მაგნიტი მანქანა რა და ანუ მუსტანგს არ უხდება. ფოსფორისფერი, ხო, ფოსფორი, აი იმენა ფოსფორისფერი რაღაც, აი. ესეთი მწვანეც არა, აი ფოსფორისფერი. ხო და რას არაფერს არ უპირე ბევრს, ანუ სტანდარტულად 1-2 დღით ბარგალკას ჩართულს დავტოვებ ჩიგნით, როგორც ხდება რომ დავამჩატოთ, იმიტომ რომ ძალიან მძიმეა მუსტანგი. ზრავი თავისი რჩება, კარუკა თავისი რჩება, კომპრესორი, შმომპრესორი აყენებ რა უშო არაფერი, აი რაც შეიძლება სტაბილური უნდა იყოს და ცხენებს. რამდენი ცხენი? 300 დევ რა, რა საქს ამაში. 500-მდე რა არის? კი, 500-მდე, 5-დან 0, 500-მდე რა არის? კი, კი, ეგრე 460 ცხენის ალბათ. რაღაცა მანქანას და მოცი ვიცოდი, მაგრამ არ ვთქვი, ხო. ხო, რაღაც ეგრეა, რა 500-მდე, ატმოსფეროს და რაღაცას იგამშვებს შეცვლიქ, რაღაც აირის ფილტრს ლაპარაკობდით, რა წამა იმენა. სტიკერსაც არტო 500 ცხენი გაქვს და მე ვთვლი, რომ აკრაპაუჩები, რაღაც პონჩო, აი ემის აკრაპაუჩები უნდა იყოს. 500 ცხენი, ეხა დღესდღეობით თქვენთან იმენა ნადირებთან შეიძლება დიდი ის არ კონდეს აზრი, მაგრამ რეალურად ჩვენი გზები, აი მე მაგას უკვირდები ხოლმე სულ რა, ანუ ისეთ გზებზე ტარდება შეჯიბრი, რომ 500 ცხენი ყოფნის რა. ანუ ჩემი განმოსახედიდან ყოფნის. და უნდა ვიმყოფინო რამენაირად. მაგარი ხათაობა იყო. მე რო ის ტურბო ის ყალობა მყავდა რა. კი, სოროკი. რომელი მეორე ყავდა, ვერ ვიხსენე პროსტო. სოროკი რომ ყავდა, სოროკი, მაშინ ჩატარდა შეჯიბრებები იმაში. მეც დიდ გორში მახათაზე და რაღაცა. ო, აი მაი 40%-იან ამბროს ვერენ მარსე იყო პერეკლად კი ერთი მარტო. მეთქი შანსო სოროკს აზრი და აეკარგა და ხო ბევრი ცხენი როგორც ეს.
ხო, ანუ ხო მაინც მიყვები, ანუ წინ. არა, ჩემო ხან სიმძლავრის პრობლემა არა აქ რა. 500 ეხა მე აქვს 500 ცხენი, აი ისეთია რა, აი. ხო და მაგას ვიზა 500 ცხენი თხო, დაყვები უფრო ძლიერ მანქანებს. კი? ნუ მანდ მარტო ცხენზეც ხო არ არის რა, ეხა ნოდარას მანქანა ისეთი, ანუ მარტო 500 ცხენზე არ არის რა, 500-ს როგორ გადაიტან ასფალტზე მაგაზია, ეგ ერთი. მე რა ამორჯატორი გიყენია, რა მოხოვა გიყენია, უკან როგორი ეხა ნოდარას მანქანას რავი, აშე 4 წელია, მაგრამ ნუ მაგალითია რა, ეხა ეგ არის ევროპის ჩემპიონატზეც მაგარი მანქანაა. შალიკასიც უკვე. ეხა უკვე შალიკასიც ხო რა, ეხა შალიკას მანქანა კარგი მანქანაა. არის 7 და 2 ატმოსფერული, რომელიც 7000 ტრიალებს ცოტა მეც, აი რავი, სპორტული გალოკა უყენია, აი სამსონასი უყენია უკვე. ჰაი ლეველია. წინ უკან ვაისფაბია, ახალი პადვესკა, აი მეტი პროსტა აღარ არის რა, ანუ მეტი რაღა უნდა ჩააყენო. Ну, რავი, აი, კარბონის იმას თუ დააყენებ, რავი. კარბონის კარდანი უყენიათ, просто გატეხეს. კარდანი გატეხეს, ხო, მაგრამ ну, აი, რავი, просто რავი, ვიზუალურად თუ დავამატებ რაღაცებს, თორე ტექნიკურად რა, რაც შეიძლება და ყოფილიყო ეგ არის. ძალიან მაგარი მანქანებია, ანუ კი, ანუ რა თქმა უნდა, ბევრი ცხენი როგავს, უკეთესია, იმიტომ რომ უფრო წნარად ხარ, მაგრამ ну, და უფრო ეფექტურია, ნუ. და ეფექტური, რა თქმა უნდა, ეს ღრიალი და ყამუთ რომ მომდი ხარ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩემი ეხა ამოცანა ის არის, რომ რაც შეიძლება სტაბილური უნდა იყოს მანქანა. და მე თვითონ ეს ქუთაისისნაირი გზები თუ იქნება. წელს ათეტები იყო, ეხა იმანი არა რა, ჯეკამი არა 5-დან 0-ით. Ну, რა ხე ჩაოლებრივად როგორ რა, როგორ ცხები გამოვარდა 500 ცხენებით, ისე გამოვარდა ეს 200-ით რა. არა, ან პატარა გზები ეხა რა, ის არ არის მართლა. პატარა გზები ეხა 500 ცხენიანი მუსტანგით, რომელიც იქნება აი სტაბილური. სტაბილური. გამართული და რომელზეც ამორჯატორები კარგად იმუშავებს და რაზვალები ყველაფერი კარგად იქნება და მოხოვა კარგად იქნება. არა. ო არა. კამერა გადახუდა საბორავად. რავი, ძალიან დიდ გეგმებს ვალაგებთ რა. ანუ ყველაფერს თავი დავანებოთ, ანუ აქ მოგებაზე და იმაზე აღარ არის უკვე რა. ანუ მოდი სიმართლეს გეტყვი რა. ჩვენ მაგარი ავია ეგ. მე გეტყვი ხა ჩვენი მიზანი რა არის, ანუ აი გულწრფელად რო გითხრა, ანუ საქართველოში ამ სფეროდან და ზოგადად მეტ პოპულარობას და რაღაცას ანუ აღარ ველოდებით რა. ერთ-ერთი მიზანი რო ჩვენ ავტოსპორტში ბრუნდებით არის ის, რომ ჩვენი კონტენტი რო ისე მრავალფეროვანი გავხადოთ, ისე ჩვენი სათქმელი რო ვთქვათ, ანუ ჩვენი სიტყვა რო ვთქვათ. ხო, ხო რა, აი ზუსტად ეგ არის რა, იმიტომ რომ მეტი, ანუ აი სწორედ როგორ მოგაწოდოთ, აი ხალხს ვინც გიყურებს, ანუ მეტი დასამტკიცებელი ფაქტიურად არაფერი არ გვაქვს, უბრალოდ გვინდა რომ მრავალფეროვანი კონტენტი შევქმნათ. რა, ანუ იმას გულისხმობ, რომ დრივჩი, ეხ მაგასაც YouTube-ი უფრო მომგებიანი თემა არის, ფინანსურადაც და დრივჩი რო შეჯიბრი მოიგო, შენთვის აფეა შეიძლება. ხო, ანუ მაგას ვიცი. მაინც ზარავში ხარ, შეჯიბრი რო მოიგო. მაინც ზარავში, მაინც ზარავში, აგი მაინც ზარავში. ხო, ხო და მაგასაც ზუსტ მარტო არის კონტენტი და ისევ ჩვენ რო ჩვენი სახელი. ხო, გენატრება დრივჩი. არა, დრივჩი უფრო არ მენატრება. როგორ შეიძლება რო არ გენატრება. ეგეთი ახაც გამორიცხულია, იმიტომ რომ ნუ დრივჩი პირველი, იმიტომ რომ სულ რო შეჯიბრი არ გავდიოდე, ეხა ტრეკზე მაინც დავდივარ და იქ მაინც ვერთობი დრივჩით. ამიტომ ჩვენი мотиваცია არის ის, რომ ანუ კარგი ეფექტური გარბენები მოვაწყოთ. ანუ მოსაგებად, აი მაინც და მაინც უნდა მივიდე და მოვიგო, არა? უბრალოდ კარგი ეფექტური გარბენები მინდა რომ მოვაწყო და რაღაც დასამტკიცებლად ის იყოს, რომ აი ისევ ამ თემაში ვარ და არ მივდივარ სადღაც სხვაგან რაღაც. ცეკვაზე არ გადავედით. დაუბრუნდით იმას, საიდანაც დავიწყეთ. შენ რომ გადმოხვიდე დრიფტში. დრიფტის მაყურებელი რამდენად შეიძლება? ანუ შენი რამდენი ათასი გამოწერი ყავს? 274000. კი, 274000 გამომწერიდან რეალურად დრიფტი დაინტერესებული რამდენია? აა კონკრეტულად დრიფტი შეიძლება ძალიან შენი აზრით ცოტა იყოს და ანუ არ ვიცი, რავი, 2%, 5%. კი, ხო, იმას მაინც ბევრია, 2%-ით მასში დავთვალე და ბევრია. კი. ხო, არა. მაგრამ ეგ ყველა თბილისიდან ხო არ არის, ანუ უკვე როგორ არის? შეიძლება ვიღაცას უყურებდე დრიფტის გეოსებოდეს, მაგრამ ანუ იმის გამო შეჯიბზე არ ჩახვიდე, მაგრამ ძირითადად ეხა ამ შეჯიბზეს ხომ არ ცნობადობას რო გავიზდება ეგ? არა, ანუ მე რას გულისხმობ ისე, რომ სიტყვაზე აი GDS-ის ლაივს უყურებს სიტყვაზე 10000 კაცი რა. აი რავი რა, ხო, სიტყვაზე. აი King of Dreams-ის ლაივს უყურებ და ჩემ იმაზე აქ ნახო რა 6000 ნახო აქ სიტყვაზე რა. და გამოვიდა სარიშვილი და აი თავის 270000 YouTube-ზე თქვა, რომ მე გამოვდივარ King of Dreams-ზე, ვივლი აი ესე და ესე. და მოიმატა ხო? აი რა, აი რამდენი კაც, აი რამდენი კაც ეხა ის ხო არა, რომ შენ 27 კაცით მოგემატება? არა, ბევრით მოიმატება. ძალიან. თუ 6000 კაცი მიყურებ და 12 უყურებს, ან 20 უყურებს, აი
პირდაპირ ლაივს ამდენი უყურებს, ეგ არის თავარი. აა, ეგ არ ვიცი, რა ვიცი, ხალხი. ხო, ანუ პირდაპირ ლაივს, აი მაგალითად, ხომდა 20-ის ვიდეო რო დავდეთ, 94-ის, ანუ 20-ზე მიცვნილი და ეს 60 და 55-ის თუ რა იყო, ხო, მაგის AMG-ს და M-ის შედარება რო იყო. ეს 60. ხო, ეს 60-ის და მაგას უყურებ და 10000 კაცი. ო, 10000 კაცი, იმენა 10000 კაცი უყურებდა. ეგ არის აი ძალიან მაგარი შედეგი, ანუ ხო, ვიდეო გუშინ წინ იყო ელზი. მაგრამ ეგ ვიდეო რომ მორჩა, ანუ ის ციფრი შეიძლება სიძახი, უკვე 100000 გვეწერა. გას 10 მაგდან. ხო, გასაგებია. მან მაგას ვიძახი მაშინ 100000. ხო, ანუ ძალიან მაგას ვიძახი პრესი 6 იყო. ის კითხო რომ დავშვი თავიდან. ეხლა რომ უყურებ 5 წელი რომ გავიდა. კი. ვერ მივედით ბოლომდე და უფრო გავაღრმავ ეკითხვა. ანუ ის კითხვა რაც იყო ეხა როგორ უყურებ ან 5 წელს მე უკვე როგორ შეაფასებ ამ ყველაფერს და შენი აზრით ამ 5 წელს მანძილზე სადმე იყო აი პიკში იყავი და ან გაგძელდა ან ჩამოხვედი ან ეხა მიდიხარ პიკისკენ რამის თუ შეცვლედი ანუ კი ეგ სულ ხდება ზოგადად ეგრეა რა ის მინუსები რა ჩამოთვალე ეხა დასაწყისში ვთქვით დადებითი მხარეს ვთქვი რომ ეს ხალხი სიყვარული ამ ძალიან მაგარი რაღაცა არის იმიტომ რომ ანუ ეგ არ დაგავიწყდება არასდროს სავარაუდოდ ესეთი რაღაცა ჰეითერები არის მაგაც გურდებას აღარ ვაქცევთ ანუ მაგაც უბრალოდ დრო აღარ გვაქვს კი ჰეითერები არის რა თქმა უნდა არ მოწონს რა კონტენტს ჰეითერია ხო ერთ პონტია და მე მუღამია შავებში დადის პიკში ადიხარ აი როგორ გითხრა რა ეგრევე ხანუ პიკში ფაქტიურად დასაწყისში ადიხარ ანუ ხალხს ახალ პროდუქტს თავაზობ რაღაცას რა აი ჩვენ მაგალითად 2018-ში და 2018-ში 2019-ში ვიყავით პიკში მე არის შენარჩუ ანუ მე ყველა ვარიანტში მოდიხარ ქვევით უბრალოდ შენ არ უნდა მიცე საშუალება ამ YouTube-ს შენ არხს რო ეს ჩამოვარდეს ანუ უნდა შეიაჩერო რამენა ეგ არის ყველაზე რთული რო შეინარჩუნო ინტერესი ხალხის რა. ანუ იმა შეიძლება ეოსებოდე, ანუ ვაფშე არ იყოს ჰეითერი, მაგრამ ნუ აი აღარ გიყურეს, იმიტომ რომ შენ თვეში ერთ ვიდეოს დებ, ორ თვეში ერთ ვიდეოს დებ. ანუ სისტემატიურად უნდა ანუ წაახალისო ხალხი რა და ეგ ნუ გვიჭირავს ჯერჯერობით, მაგას ვაკეთებთ იდეალურად, ისენის ჩამოუთვალე პროექტები რეებსაც ვაკეთებთ ყველაფერს. შეცვლ შეიცვალა ის, რომ ну პირველი შეიცვალა მანქანების დამოკიდებულება მანქანებზე ეხა რაღაცები გვეგონა ძალიან მაგარი და საბოლოო ჯამში არ აღმოჩნდა ეგრე ძალიან ბევრი მათ თითქოს ყველა ისეთი ჩქარი და ძვირიანი მანქანა გადავიღეთ აი თითქმის რა ეხა მე არ ვიძახე ბუგატები და რაღაცები მაგრამ არ არის თორე ალბათ ხო ანუ დანარჩენი აი ცოტა ისეთი საოცნებო მანქანებიც ყველაფერი გადავიღეთ და აი უკვე ვიცით ვის რა გვინდა რა მოგწონს აი რას ვიყიდი შემდეგს აი იმაზეც ფიქრობდით რომ აი ეს რო მოგწონდა ეხა ხვდებით რომ აღარ მოგწონს და ესეთი რაღაცები იცლოდათ ანუ ეხა ასაკიც მოქმედებს მაგაზე რა თქმა უნდა იმიტომ რომ უკვე გეზარება ბევრი რაღაც სკეთება და იმ მანქანასაც ჩენებურად ირგებ რა იმ პერიოდში რაღაცა ეხა ადრე რო მიწაზე ვიდე ეხას ეგრე დავდივარ მაგრამ აი უკვე როგორ ვარ იცი ვემზადები რომ აი დღეს მაგალითად აი კორვეტით უნდა გავიდე და აი რო აი კორვეტი ავაწყე და სულ ორჯერ ვიყავი გასული იმიტომ რომ აი ვფიქრობ ეხა იქ გზაში რაღაც არ გავაფუჭო ეხა იქ უნდა ჩავშდე ეხა ეს უნდა ჩავიცვა სად მივდივარ იქ არ დავთვალო იქ ვე არი ხო ხტები უკვე რაღაც ის мотиваცია ცოტა ანუ აღარ გაქ ამ ყველაფერთან ერთად მაგრამ აი ზეპირად ის ყველაფერი. შეიცვალა, ნუ კიდე რა შეიცვალა? შეიცვალა, ნუ რაღაც დამოკიდებულება ხალხთან ზოგადად, ხალხთან გულმოსყოფა ის ნაცნობობა, გახსნა, არ გახსნა, ყველასთან მეგობრობა, არ მეგობრობა. ეგეთ რაღაცებს ახლა უკვე ვაკვირდები, იმიტომ რომ მე ვცდილობ მაგალითად ვიყო ყველასთან ცოტა ისეთ მეგობრული რა. აი, ბევრ შემთხვევაში რაღაცები გამტეხვია, მწყენია, გულში მიმიგინებია, მაგრამ რაღაც საშუალებას არ მაძლევ შემი თავი, რომ აი რაღაც ოდნავ გადაბრუნებული სიტყვა უთხრა ვინმეს რომ მე რაღაცა არ თქვან რომ აი რაღაც კუდები არ მოებას რა ეს სხვათა შორის ყველა სოციალური პასუხისგებლობები მოგება კი ხო რა ანუ როგორ რაღაცა იცი ეს ადამიანზეა დამოკიდებული ყველას გონია რომ მაგარი აი მენა ფეხებზე მკიდია კამან დავარც და როგორც გვინდა ისე ანუ რეალურად ეგრე არ არის რა ანუ არ მოგწონს ეგრე რეალურად კიდია კამან ნახო ხო ხო მაგრამ რაღაც არ გამოდის ეგრეც რა. ანუ ვცდილობთ ხოლმე რომ ყველასთან რაღაცა ეს საშუალო უკროშუალოდი კონდეს დაჭერილი. თუმცა ბევრჯერ აი ძალიან ერთგვეშლებო ხოლმე რაღაც ელემენტარულ რაღაცებზე რა იმ რაღაც ხალხის დამოკიდებულებაზე. ხო, ნუ ეგრეა რა. როცა რაღაცას რაღაცა დონეზე მივიხარ და რაღაცას აღწევ,
მერე ვიღოთ პარაზიტები იჩტები, რომლებსაც უნდათ რომ მერე შეგნით რაღაცები. ხო, ნუ თავისი გაიგეთო რა. დახმარებისთვის რავი, ეხა უარს არავის არ ვეუბნებით არასდროს, პირიქით გვიხარია ხოლმე, ნუ ცოტა რეალური რო იყოს, რა ეხა. ყველა რა თქმა უნდა ვერ დაეხმარები. აა მაგალითად არის ხოლმე რომ ძალიან ბევრი შეტყობინება შემოდის ჩვენ Facebook-ზე, რომ რაღაც აი გაჭირვებულები ზოგი ცუდად რო არის, აი დახმარ აი მაკედონს ვერ გადაარჩევ ეხა, რომ აი რომელი უნდა დადო ეხა, ხო? ეხა სხვამრა დააშავა. ეხა ყველა ეგეთი შეტყობინება რო ავიღოთ და გავაზეროთ ჩვენ Facebook გვერდზე, ანუ გამოდის რო საავტომობილო და უხეშ ტესტ დრაივი კი არა, ანუ გამოდის რაღაც საქმე. ხო და აი როგორც კი აი უხსნი ადამიანს ზოგი ნუ ყველა არა რა თქმა უნდა, მაგრამ აი ყოფილა ეგეთ შემთხვევა, რომ აი რატო და აი თავში აგივარდა და ვიდეო ჩაუწერე გინდა თუ არა რაღაც ჩემ ახლობელს, იმიტომ რომ ყოველ დღე გიყურებს და დაბოდების დღე მიულოცე რა და აი უხსნი რომ ერთს რომ მიულოცავ სხვამ რა დააშავა, ხო და აი რაღაცა აი ხო აი კიდე მე წევლა მოდის და რაღაცა რა და აი მინდა ხოლმე რომ აი აი მოვიფხანო გუნლი პროსტა, ანუ არ გამოდის ეგ, ან მაგას გუნის ხო რომ ეგ არ გამოდის თორე დანარჩენი ეხა ცოტა ისეთი ტიპები, მოჰეითერო ტიპები, აი მაგრად ფეხებზე კვიდია. სტანდარტული ჰეითერი მარტივია. ბიჭო, ანუ ჩვენ ვცდილობთ რომ აი ისეთ ადამიანს, ვინც ჩვენი გულშემატკივარია და რაღაცას ვერ იგებს ჩვენგან, ვცდილობთ რომ რაღაცა აი ცუდად არაუხსნათ, თორე ანუ ხა ვინც ცოტა უხეშად მოდის ჩვენთან, ჩვენზე უხეში არავინ არ არის. ანუ ხომ იყვი ისე თქვა მინდა რა. ანუ ვცდილობთ რომ ყოველას ვასიამოვნოთ, რითიც შეგვიძლია რა. ანუ იყო ეგეთი ფაქტი ერთი. ჩავედით ერთ-ერთ ქალაქში, გადავიღეთ სურათები. აი იმენა ქალაქებს ვესტუმრეთ, ანუ სახლში მივადექით ტიპებს და გინდა თუ არა დაბადების დღე უნდა მიულოცო. მეთქი, ანუ ხო ვიყავი, ანუ სურათიც გადავიღე მაგ ბავშვთან. აი მე მოჩამოვე. არაო, დაბადების დღე უნდა მიულოცო. არა მეთქი, ანუ ბოლოს ნერვები მომეშალა. არა. პრინციპულად არა, ეგრე პასუხი გაგდა და ნუ არუჩე, იმენა ერთი არ მაგინეს, რომ რა პონჩი არაო. აი შენო იმენაო თავში ავარდნელი ხარ და ბიჭო, კაი მეთქი, რა სახში მოვედი შენთან და სურათი გადავიღე და ბოდიში. აი ეგეთი რაღაცებიც ხდება. ამიტომ სატო როცა 15000 გამომწერი ყავს ეგეთი რაღაცები არ გემარტება. ედა? აი ცოტა გინზე. უნდა ჩამოვაჭრათ ცოტა გამომწერი. აი ხა გვინდა 300 ასვლა. 300000 და ცოტა გვინდა. აჯერა არის, აი რა ციფრი შეიძლება დაწერო მაქსიმა შენი აზრით. ну хотя тави дор დაიწყეთ YouTube-ი გეგონათ რომ 20000 ნახო მაგარი იყო. კი. მე ალბათ 100000 გამომწერზე რომ ახოდი. ანუ რა არის, აი აი ბევრს ეშლება ნახვა და გამომწერის აი წონა რა. ანუ შეიძლება ნახვა კონდეს 75000 გამომწერი უფრო ძიმია თუ 15000 ნახვა. გამომწერე. და გეტყვი რატო? აი ბევრი ახალი დამწყები YouTuber-ია, თუნდაც ავტოსფეროში რა და წლებია რაღაცას აკეთებენ, წლებია რაღაცას აკეთებენ და არიზდება გამომწერები. ეხლა რას უნდა მიაქციონ ყურადღება? ანუ ისეთი კონტენტი უნდა შესწავლოს. ისე არ ვერო, აი აქ გაჩერდეს. აი აქ გაჩხნეს გადა. აი დავიკატო ხო? გამომწერები რატო არის მნიშვნელოვანი? ანუ ადამიანი რომ შემოვიდა და უყურა და გამოგიწერა, ეს იმას ნიშნავს, რომ კიდე ელოდება შენ ვიდეოს. то შეიძლება რაღაც ვიდეო, აი კონკრეტულად რაღაც ვიდეო, აი შეიძლება ამ ვიდეო. ხო, აი შეიძლება ამ ვიდეო გაისროლოს და კონდეს სხვა 200000 ნახვა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შემდეგ ვიდეოსაც 200000 ნახვა ექნება. ამიტომ რაღაცა ანონსები უნდა კონდეს, უნდა დაანონსო რაღაცები და მე უნდა შეასრულო. აი ჩვენს უასრულოთ რაღაცას თუ ვიტყვით, აი არ ვიცი. მე მაიკას გათამაშებს ხოლმე და ალდრე თუ გვიან მაინც უნდა შევასრულო. მიდი ეხა გათამაშე კიროა. მაიკას რა მაიკას ატო? მოდი რა. 300 დაუტებს. 300 ხო რა. აი 9 მილიონის რა თქვა, ეხ შე როგორ თქვა, ხო კიდე მომდენო 5 წელი რასაპირებთო, მომდენო 5 წელი თუ ისევ YouTube-ზე ვიყავით 500000. აი 5 წელში. ხო, ჩემთვის ეგ წარმოუდგენელია, ანუ ჩემთვის აი ეგ წარმოუდგენელია, რომ 270000 კაცი არის დაინტერესებული შენით. ანუ შენით კი არა. 270000 კაცი რო რეალურად აი კომპიუტერთან ზის YouTube-ზეა. აი вообще амдени ადამიანი თუ დაინტერესებულია მაგითი უფრო ეგე წარმოუდგენელია ჩემთვის უფრო წარმოუდგენელი რაღაცას კეთქო ანუ სტატისტიკაში ხო შედიხარ YouTube-ზე და განახებს სამითვის უნიკალურ ნახვალებს 700000 იყოს ხოლმე სტანდარტულად ანუ სამ თვეში 700000 თითო ადამიანი შემოდის ეს უნიკალური ნახველი იცი რა არის უნიკალური ნახველი არის ერთხელ მაინც რო შემოვიდა. არ ვეციები ეგეთ რაღაცე. უცხო სიტყვა და ლექსიკონიც რო გადაუშალოთ. ჯო უნიკალური ნახველი არის ერთხელ მაინც რო ნახ, ანუ
შე როჯერ უყურე კი არა მაგდენიც მართლა ის მაგდენიც ზოგად განათლება რაღაცა აი ვიუ აი ვიშლება და ხო და ეს უნიკალური ანუ 700000 კაცი გიყურებს ყოველ სამთვეში ერთხელ ეგ არის აკმაუთ მაგარი შედეგი ანუ ფაქტიურად ტელევიზიაზე მეტი ნახვა გვაქვს რაღაც კონკრეტული გადაცემა რო აიყო ტელევიზიის თითქმის ხო და მაგას ძალიან ბევრია 700000 საქართველოს სულოს რამდენი 4 მილიონი ადამიანი მდე აქედან მინიმუმ 1 მილიონი ხო არის მოხუცი გამოაკდა 1 მილიონი ხო არის ბავშვი პატარა გამოაკდა დარჩა 1 მილიონი და რაღაცა ხო ანუ მთელი ქვეყნის რეალური აი ხა ესეთი მოსახლეობის ვინც კომპიუტერთან არის რაღაცა აკეთური იკითური მთელი ქვეყნის ნახევარი გიყურებს აი ეგრე არის აი ეგრე არის ეგრე არის ძალიან ბევრ სპონსორებს ანუ ვერ აგებინებ 2000 ლარად მინდა რეკლამა მეუბნება მეთქი არა აი როგორც იმათ მიუწერე არა მიყურებს ამდენი ადამიანი ხო აი როგორც შეიძლება მაგრამ ეს სტატისტიკა ხო მაგას ვერ გააყალბებ ანუ თან აი YouTube-ს კაკრას ვერ გააყალბებ რა აი ვერაფერს ვერ შეგაყალბებ სა YouTube-ს ვერაფერს ვერ უზავ ვერაფერს ისეს ვერ დაბუსტავ რაღაც ზალით ამოუგდოს ვიღაცას ანუ ვერაფერს ვერ უშობი YouTube-ს და ანუ მაგაზე მოგდის ხოლმე ეს ფასე სულ რაღაცთან ფასებზე მე ვარ აი სპონსორებს აი მენა არ უკლებ არა შენ ხარ ბუღალტერი აი არავის იმიტომ რომ რაღაც უნდა დაფასდეს ეხლა ჩვენი სპონსორები დღესდღეობით ვინც არიან ისინი გვაფასებენ კი არა ანუ რა მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქვის იმიტომ წლების მანძილზე უკვე ჩვენს გვერდით არიან და ხვდებიან ჩვენ რასაც ვაკეთებთ და ჩვენც ხვდებით ისინი რასაკეთებენ ჩვენს ანუ ძალიან კარგი კომბინაცია გვაქვს ეს კომბინირებულად ესე პროექტებს ვაკეთებ და უბერავთ და უბერავთ მაგრამ აი სხვა რომ მოდის და აი გიმტკიცებს რომ შენთვის კარგია რომ იმასთან ითანამშრომლო იმიტომ რომ რაღაცა უნდა გიამაყებოდეს საფეთქი შენ გამოგადგება ხო აი გიმტკიცებს რომ ეს შენთვის მაგარი პონტია და რომ ვეუბნები რომ მე ვიცი ჩემთვის რა არის მაგარი პონტი მე წყინთ ანუ ეგრე იყო ერთ-ერთი არ დავასახელებ გაჯეტი დავარქვათ თქვენ რაღაცა კარხასიაზეა ხო რეჯმებინე ხო მიდი კაცო თქვენ უნდა გიამაყებოდეთო სოფლიოში მე-5 ადგილზე ვართ და თქვენო უნდა ამაყობდეთ ჩვენი სპონსორობით და პასუხი იყო ძალიან მარტივი აი ნაინ ჩვენ გიამაყება ის ვიწესიერად გვიხდის ანუ რა მნიშვნელობა აქვს რომელ ადგილზე ხარ თუ მე არ დამაკმაყოფილა შენმა რაღაც თანამშრომლობა ჩემთან ან მე თუ არ დაგამყოფილე და მე როგორი პრეტენზიები აქვთ იცი აი რაღაცა მე მინდოდა ამ 100000-დან რაღაც 100000-ს ჩემთან ეყიდა ანუ ვერა ეგეთი რაღაც არ ხდება და გიხდის 2000 ლარს ხო რატო ვერ გავყიდი 100 რა ვიცი რაღაც გაჯეტი ერთ საათში არ ვიცი შენი პრობლემაა 6000 ლარი კაი მოდი შენ ხა YouTube-ზე რომ სპონსორს ნახულობ გასაგებია, იმიტომ რომ ნუ საქართველოში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი YouTube-ია, მაგრამ აი შენი აზრით, ვისაც ესე YouTube-ი არ აქვს მოხდილი და ამოდის არ ასე შენი დრიფტზე დადის. აი დრიფტინა როგორ შეიძლება რომ სპონსორი ნახო? ო, კაი კითხვა. ეგ რომ ცოდნა და არ წავიდოთ დრიფტინა. ეგ ნახე და მოდის. ეგ სპონსორები მოვიძიე YouTube-ზე და უბრუნდები დრიფტს. ბიჭო, ძალიან რთულია, იმიტომ რომ ანუ არის შანსი რომ YouTube-ის გარეშე დრიფტის სპონსორი. კი, შანსი არის, რა თქმა უნდა, არის შანსი, იმიტომ რომ შეჯიბრებები რეალურად მაღალ დონეზე ტარდება, დასწრება არის, რაც რეალურად კარგი. ეხა BMW-ს კლუბი რო ატარებს შეჯიბრებებს მითუმეტეს რეგიონებში, ქალაქებში. მე თვითონ მოდი შეგაწყვეტინებ. აი ნოდარა მოიგო, ბოლო 4 წელი ნოდარა იგებს საქართველოს ჩემპიონატს. ხო. კვას-კვასა მწონე მანქანა ყავს. კი. რატო არ ყავს სპონსორი? ხო, ყავდა. ეხა რატო არ ყავს? ავდა რა ეხა. არა, ის სპონსორი კოდუაზე მეუბნები, ხო? კვასკასვა, მწანე, ანუ სპონსორი ყავდა სოკარი. მაგ პერიოდში ყავდა სოკარი ჩვენ სპონსორი. ზუსტად ერთი პერიოდია, აი საქართველოს შემოვიარეთ ჩვენი მანქანებით, ანუ უყურე როგორი პროექტი იყო კოდუასთანაც მეუბნები. ჩვენი პროექტი ავიღოთ ჩვენი მხარე. საქართველოს შემოვიარეთ ორი ავტომობილით, რომელიც კონკრეტულად მაგისტვის ვიყიდეთ. პირველი საქართველოსში სუპრა, ანუ სუპრა არისო და ხალხმა აერჩია და რაც აირჩიეს, ის ჩამოვიყვანეთ, მეორე აიროა ვიყიდეთ და აი ესენი დაუბრენდეთ და აი რა ვიცი, ქალაქები შემოვიარეთ და ამდენი ხალხი ვნახეთ და ნუ ძალიან მაგარი პროექტი იყო. ძალიან ბევრი დაუხარჯეთ, ყველაფერს თავი დაანებ, ორი მანქანა ვიყიდეთ და მე ეს წასვლა იქ ტურებში და ეს დარჩენა, სასტუმრო და საჩუქრების ჩატ, ანუ ძალიან დიდი თანხები დაუხარჯეთ და ძალიან მაგარი ნახვები ქონდა და ნუ
გამომწერები ხომ მოემატა და ეს სიყვარული დაემატა, აა, ხო, რაი ყველასთან მართლა საერთში მიკითხვა ქვია მაგას, იმიტომ რომ აი ვინც ვერ ახერხებდა ეხა თბილისში ჩამოსვლას და სადმე ჩემ ნახვას, რაც შეუძლებელია, სადმე ნახონ, ხო? მე თვითონ მე დამდინარზე ვესტუმრეთ. მაგ პერიოდში კოლდუა იყო აი მაგარ უდარზე, ანუ იგებდა შეჯიბს შეჯიბზე, ზუსტად ეგ პერიოდი იყო. სოკაში რაღაცები შეიცვალა, ეხა არ ჩაუღმავდები. Da, da, cargă, scoduat, sta ჩვენს. Anu, ai rasa unda ca aketo. Tu, Adamian, verhuteva, rasta na sakme. Anu, vera persu e gara uhs, nimitoro. E armindaro, aga se gavartu, da, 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 și de puls, SRS, pirdapi, nu știu, lobby, gaugebari, ce am zis. Eha, da, obrunde, ti se uimasro, ai YouTube-i zgareșe, ai codul, am situație, da, sua, gundevma, anșen, anșen, ai rogul, nu știu, sponsor. Salinier, tu nu e sacartul, și eu de sa sponsor, anșen, midihar. Ai sponsor, ta rogorski, midihar. E greu, e cartul, e scumit, la gata sa atupe. An, tu și mihoedi, da, tu mihoedi, da, dar, mune, ai. Jobia ar gamuartva is puli, tore ai qvela etapze, qvela shejibze, qvela nabijze. Zogad gan tavze. Ai ai esetgan, es gaaket da gatsulevinebs, ara da rats motsons, imas gatsulevinebs. Gipuchebs sakmes. Chveni midgomari, so sponsor vobshe ar davdivart. Anu ar davdivart, vins gviqurebs da khudeba ra shegvizlia, isen gvirekavena mere tamtdebit ragatserze. Ai iseti sponsorebi magalitat ai ვინც გვირეკავენ, აი ეს გააკეთე და შენთვის კაია, ანუ ეგრევე დამთავრებულია. დამთავრებული იყო სოკართან და დავამთავრე, დამთავრებული იყო ბევრ კომპანიასთან დავამთავრეთ, რომ ვერ ხვდებიან რაღაცებს, რომ აი გიბარტერებენ, ანუ რა საბურავს, რომ გიბარტერებს ადამიანი, როცა იცის, რომ შემიძლია. ან კენტად, ხო? ხო, აი ეგ მე ვარ. ეგ არის სუფთა მიდგომის ამბავი რა და ეს რაღაცა აფერისტობის ამბავს ვარ ქმე ხოლმე მე, იმიტომ ეგეთ ადამიანთან სულ მაქვს პრობლემა. Რო ხედავ რომ ადამიანი 100000 დოლარიანი მანქანით არის ერთი, 100000 დოლარი მანქანითა მეორე და შენ უცებ თავაზობ 300 ლარიან საბურავში გამიბარტერი, ანუ ეგ ხო, ანუ სასაცილოა რა და ძალიან რთულია ეგ არის და ძალიან დიდი პრობლემა არის, იმიტომ რომ ხალხი ვერ ხვდება ავტოსპორტიდან, ვინც ავტოსპორტში უნდა იყოს, ის კომპანიები მიდიან და რაღაც სხვა რაღაცებს ასპონსორებენ, რომელიც საერთოდ კავშირი ახლოსაც არ არის ერთმანეთთან. მოვა ეგ დრონი. აღარ მინდა კიდეს კომპანიების სახელები ჩამოთვალო, ანუ ძალიან ცუდი დამოკიდებულება. ნაკურთხია. ან როგორ ვიშოვ სპონსორი? შეჯიბრებები კითი დღე უკეთესდება, ანუ ცოტ-ცოტათი, მაგრამ საქართველოს პირობებში მეტი არ გამოდის, მე ესე ვიტყოდი, ანუ მეც ერთ-ერთი ის ვიყავი ბუნტის თავი, რომ ყოველთვის მინდოდა რომ უკეთეს შეჯიბრებები ყოფილიყო, მაგრამ მოსახლეობიდან გამომდინარე და აი ფულის ტრიალზე სპონსორებიდან გამომდინარე მეტი წინ ვეღარ წავა პირდაპირ ზახი. ანუ არც ორგანიზატორის ბრალი არ არის, არც მრბოლელის ბრალი არ არის. ზოგადად მეტი ფული არ არის, რომ უფრო განვითარდეს. ეხა ჯერ დონე მისი აიწია მრბოლელებს შორის რა, ეს ცხენი ზალებზე რო ვლაპარაკობდით რა, ეხა ვიღაცას 500 ცხენით უწევს 1000 ცხენთან ჭიდაობა, მაგრამ ნუ ეს ცხოვრება უსამართლობას თემა არის, მაგას ვერ შეცვლი, მაგრამ შეჯიბრიც აი როგორა იცი, ვერ ვიტყოდი რომ ამას აკლებენ რა. ეხა ადრე იყო რაღაცები რაც არ მომწონდა, მაგრამ დღესდღეობით არაკლი არაფერი საქართველოს პირობებს რა და სპონსორები პირდაპირ თვითონ უნდა გამოფხიზდნენ და თვითონ უნდა გადადგანის ნაბიჯი და სწორი ნაბიჯი და არა ის მარკეტინგი, ეს ბრეინსტორმინგი რო აქვთ ხოლმე პირობების ერთად რომ დაყრიან ხოლმე, ეგ არის ყველაზე საშინელება, იმიტომ რომ და რაღაცა მილიონ ნახევარ ლარს რო დახარჯავენ ერთ აი 11 წამიან ვიდეოში, რომელიც კი ცოტა აცდენილია შეიძლება რეალობას რა. კი, და რომელიც არის ძალი დაბუსტული, ძალი ჩეტენილი, რომ ვიღაცას ამბობდოს Facebook-ზე და Facebook-ის ციფრებს როგორც კი მეუბნებიან, აი ფაქტიურად ვდგები და მივდივარ. აი თქვენ YouTube-ზე 100000 ნახვა გაქვთ, ჩვენ ის ვიდეო დავდეთ Facebook-ზე და 100000 ნახვა ჩვენს გვაქვს და უკან აქვს 1000 დოლარი აქ დაბუსტული, ერთი კომენტარი წერია ვიდეოზე და ნუ რა თქმა უნდა არანაირი გასი ხო 14 ლაიქი აქ, ნუ ეგ ხო არაფერში არ წერია. ის პროდიუსერი სამიღაცის და მაგ რეკლამაზე აქვს დახარჯული იმდენი, რომ შენ 2 წელი მოემსახურებოდი. ანუ 2 წელი მოემსახურებოდი პირდაპირ ვიზახი. რა ვიცი. ხო, არა, აი არ ვიცი ეგ ისი ბრალია, მაგრამ ერთი რაც აი ფაქტია და მაგას ვერ გავექცევით, სპორტული მარკეტინგი არ არსებობს ჩვენთან.
არ არსებობს, აი ალბათ აი სულ რამდენიმე ადამიანია საქართველოში, ვინც მარკეტინგში მუშაობს და დაახლოებით წარმოდგენა ექნება სპორტზე. აი დაქვი. შენ დედა შე. აშრები მომას გადაიმერა ჩამოყარა. აუ შენ ვიყავით იქ რომ საქართველოში ფაქტი რაც არის არ არის სპორტული მარკეტინგი ზოგადად რა. ალბათ მარტო დრიფტს არ ეხება ხა ეგ ზოგადად რა. აი ერთი მაგალითი უნდა მოვიყვანო ხა ისე სახელს და გვარებს არ ვიტყვი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რა იყო მქონდა ურთიერთობა რაღაცა ერთ-ერთ კომპანიასთან. რა ყველა მიხვდებით. რომელიც რაღაცა გარკვეულ თანხას მაძლევდა. ისის ნამუსა. ეგრევე. ანუ საბოლოო ჯამში ელოდებოდა იმას, რომ მანქანა უნდა გამეკეთებინა, უნდა დამებრინდა ფოტოგრაფი, მე უნდა მიყვანა სურათები, მე უნდა გადამეღო ვიდეო, მე უნდა გამეკეთებინა შეჯიბრი, მომეგო მექანიკოსები, მე უნდა მიმეყვანა 59 ლარად, ხო? ხო, და 59 ლარად და ანუ მართლა ძალიან კარგი ხალხი იყო, ანუ არაფერი ისე, ანუ პირადული არაფერი, უბრალოდ იმას არ ესმოდა რასთან ქონდა საქმე. შენ თქვის არ იყოს 100000 დოლარიანი მანქანით რომ მე ხარ და მოდი შენ სამსაბუროს მოგცემ და ვიდეო ჩამიწერე. მაო შაურმაზე გამოიარეთო, გაჭმევთო. აი მე რა შაურმას მაჭმევ მეთქი, ვარ ჩამოცხენ. აი შენ ეგეთ რაღაცა მეთქი ეს რაღაცა იმებს ეთამაშე შაურმაზე არ ვფილმებს მაგრამ და შე გაჭმევთ არ ვთქვია. მოდი გასინჯეთო ჩვენი შაურმაო. მეთქი რა გავსინჯო მეთქი. ეგ ხა ერთ დღეში და ორ დღეში არ მოგვარდება. ხო, ცნობადობა არის გასაზრდელი ძალიან რა. აი შეიძლება ცუდი მაგალითია, მაგრამ ამერიკა ხო ზოგადად ყველაფრის ის არის რა, ამ მომავალი წერტილი და როგორ რა უნდა იყოს. ოღონდ რამე ეს როდი შევისო, აი. ხო და აი მაგალითი რა იყო როგორ ხდება ამერიკაში რა, აი წარმატებული გუნდები ვინც არიან, აი მაგალითად აი ფორსბერგი რო ავიღოთ რა. ფორსბერგის მექანიკოსი იყო დილან ჰიუგს თუ რაც არის. რომელსაც დაიბადა. და ეხლა ტიპი ფორმულა დრიფტზე დადის, თავისი გუნდი ყავს, თავის სპონსორები ყავს, თავისი პროგრამა აქვს. ვიღაცის ფოტოგრაფი არის ტიპი, რომელიც შეიძლება ფორმულა დრიფტის ფოტოგრაფია, მაგრამ ამერიკის რეგიონალურ სერიებს დადის საკმაოდ წარმატებით, მოხუდული მანქანა ყავს და ასე შემდეგ. ანუ იგიდკენ მიყვარს ბაზარი, რომ ტიპი, რომელიც ავტოსპორტთან რაღაც არის დაკავშირებული. რუსები გავიხსენოთ თუ გინდა. აი ჩიფშიანი რო იყო ჩამოსული. ერთი წლით ადრე დაიწყეს დრიფტი, ანუ ვიდრე საქართველოში დაიწყო. ერთი წლით ადრე. აბა. რუსებმა, ანუ გადაუარეს ჩვენი გოჩა, ხო, ესებში რომ დადიოდა. კი, არა. ესებში პრინცი შეესწეთ რომ მიყვებოდი, ეგეთ დაფრინდა. თავის დასაცავად რაც შეიძლება თქვა. რუსების ფული და ჩვენი ფული უაბში არ შეიძლება ერთმანეთს. მაგრამ აქვე მინდა დაუბრუნდეთ იმ ამბავს, რომ აი არის ძიან სპონსორებმა რასთან აქვს საქმე. ასევე უმეტესობა მაყურებელმა არიცის დრიფტი ვაფშე. სირცული თქვენ. ხუთი ფორმულა დრიფტის ჩემპიონი ვერ ჩამოთვალეთ თქვენ. ეგ მეც უნდა. ყრუებო თქვენ. ხუთი ფორმულა დრიფტის ჩემპიონი. მე გზაში ვერ ჩამოთვალე ხო? ჩამოვიდი ფორმულა დრიფტის ჩემპიონი. ჯერო გამომიტო ვანგერინგ ჯუნიორი ფორსბერგს რო ეს. აუ ამას ამას. კაი, კაი. საქართველოს ჩემპიონებს აა ხო ეგეც ხა გამოიწა. არ თუ მაგალითია. ანუ მე მის გვამინდა რომ სასტავი არ არის ჩართული დრიფტში, აი საფუძვლიანად რა. ანუ ხა ჩვენ კიდე ერთი იმის იმედი გვაქვს, იმედი რა სხვებსაც რო ანუ ვიღაც დიდი ხალხის დაბრუნდება. ხო და აი მაგას ვიზახი, ანუ ჩვენ ვფიქრობთ რომ ჩვენი დრიფტში დაბრუნება უნდა იყოს სასიკეთო სხვებისთვისაც. აი როგორც YouTube-ი ხა და რატო? ან და რატო ვიზახი ზოგადად ესე, ანუ ვიღაც არ მინდა რაღაც დიდი წარმოდგენა შეიქმნას, რომ ვითომ ჩვენ დიდი წარმოდგენა გვაქვს ჩვენ თავზე, მაგრამ როგორც YouTube-ზე არ იყო არაფერი და რეალურად ეხლა, ანუ ნებისმიერი კომპანია YouTube-ზე არის, უამრავი ადამიანია YouTube-ზე, მე ვფიქრობ, რომ დრიფტსაც წაადგება ჩვენი დაბრუნება და გეტყვი რატო. ჩვენ რო დრიფტზე მოვდივართ, მოვდივართ ჩვენი სპონსორებით და რა თქმა უნდა, დრიფტზე უფრო ბევრი ადამიანი არის, ვისაც სპონსორი არ ყავს და უფრო მეტი კომპანია, ვისაც საშუალება აქვს, რომ ეს ადამიანები დაასპონსორონ. როგორც YouTube-ზე არავინ არ იყო სპონსორი და ჩვენ რო გავიჩიტეთ სიტყვაზე ჩვენი სპონსორებით და მეერე წამოვიდა სხვა დანარჩენი სპონსორი, მე ვთვლი რომ
Drifter Romuald și sua sponsorii țamovlen sua mrbolelebtan. Undo ჩვენ დაკავებული შემის შაქარი, მაგრამ საბურავი, საბურავი. გასოს 2015 წელს ბლუს ამბავი რომ გამოვიდა. მართლა, მართლა, მართლა მაშინ გულახდი რომ ფიქრობდი რომ ხა ჩემთვის მაგარი იყო და მიხარდა რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ სასტავში რომ ლაპარაკობ რა, რომ მაგარი იქნება ის რომ აი რახან ბლუ ერთვება. Ესე იგი სხვა XL-ი. ალბათ XL-ები და ვიღაცეებიც გაიჩითებიან რა. Ну, макамде, იმიტომ რომ ეს ენერგეტიკი ყო ჩემი სპონსორი. Იაგუარი ყავდა შენ? კი, წინა წელს, მაგის წინა წელს იყო და მე ბლუ ჩაერთო. იაგუარი ყავდა და ბლუ იაგუარის გამო ნაღდათ არ ჩართულო, პროსტა გაიჩითა. მაგრამ შეიძლება გაიჩითა. და ბლუ ისე მორჩა რომ ვაფშე არავის ყური არ შეუბერტყი. აი. რა, ხანდახან ნაღდები მუღამ გეკარგება რა, აი. ეს ხო ესე უნდა ყოფილიყო ცალსახად. აი, როგორც რავი რა. Монстри და კაცო რო დაიწყო. Ხო, ну, ეგ ხა ძალიან ის არის ჩვენთან. ვიში. აი, ეს სპონსორები არ ებრძვიან ერთმანეთს, არ ებრძვიან როგორ, კარგი გაგებით რა, თორე ხა ზოგს გონია რომ აი მე რო გალფის ტიპი ვარ, იქ ვიღაცა სოკარის იმასთან ვაფშე ნოდარას ხელი არ უნდა ჩამოვარტვა და რაღაცა. ეგრე რეალურად არ არის რა, ხა კემბლოკი და პასტრანა, რავი, ერთი რედბულის ტიპი, ერთი მონსტერის და ხელგადახვეული ტიპები სურათებს იღებენ და ჩვენ ხელი ვართ, თმა. ხო, ბაზარი არ არის. გამარჯობა გორილა. გამარჯობა. ხო, და ეს რაღაცა ჯანსაღი კონკურენცია უნდა იყოს ერთ მაგიდასთან, დრიფტერული ბაზრების გაშვება. სამწუხაროდ არ გამოდის. ანუ არ ხო და ანუ რის თქვა მინდოდა ვაფშე რა, საიდან დავიწყეთ ეს ყველაფერი? ჩვენ ვერ ვთავაზობთ რაღაცას სათანადოდ. Просто дро ჭირდება ამ ყველაფერს. ჩვენ დრიფტის მხრიდან ვამბობ, ჩვენ კი უთხრობთ. ხო და ზუსტად ეგ დავიწყე. რატომ ვერ ვთავაზობ? მოიცე ერთ ამ სტატისტიკებს აიღო, ძალიან დიდია. ხო და მე მე თუ ამიღე და შენ თუ აიღე ხომ არა მიდი სპონსორთან მაგ სტატისტიკი რამდენი სპონსორი ყავს? ჰა? ხო და ხო და მაგი დაიწყე საუბარი. არა, უყურე გეტყვი ხა ერთი. მაგი დაიწყე ლაპარაკი რომ ადრე რომ პრობლემა იყო შეჯიბში და პრობლემა იყო მრბოლელში, რა სიტყვაზე. შეჯიბს ხალხი არ ესრება სიტყვაზე, არ იყო გაფორმებული ხალხი ვერ გაერთო. მრბოლელიო გამოდის დაშლილი მანქანი და რასგავს ამას ვინ დაასპონსორებს? დღეს აღარ არის ეგრე. ანუ შეჯიბს კაია და მანქანებიც კარგია. ეხა უკვე მარტო სპონსორები არ არიან. ანუ ეხა შეგიძლია არჩიო მანქანა და დაასტიკერო შენ იმით, რომ არ გაგიტყვე ესე რა, ანუ არის მაგის საშუალება. მით უმეტეს ხალხი ესრება, ნახვები აქვს, ლაივებია და ყველაფერი. ეხა მარტო სპონსორებზეა დამოკიდებული. მე მგონი ვარ რომ მე მგონია რომ აი ტიპები რომ დაждებიან ესა ფემინისტი მარკეტინგის გოგოები და ფიქრობენ რომ რაღაცა ვიდეო გადაიღონ. Просто ვერ ხვდები რა შეიძლება გამოიყენონ ნოდო კოდუოს 1000 ხენიზანიანი სეკვენტალიანი მონსტრი. Просто ვერ ხვდები რა შეიძლება უკან. მე თქვი მაგალითი აბა რა იმ გოგოზე არ თვა თვინ იყო. ვი მოხდა? ნასვამი ვარ. ამის მაგაცები რო არიან რა. აა. ხოდა ყოველ შემთხვევაში იქ მივდივართ რომ ისევ და ისევ სპორტული მარკეტინგი არ არის და ტიპები ვერ ხვდებიან აი სპორტული მანქანები რა შეიძლება გამოიყენონ. მაგალითად მილიონი რამე შეიძლება გააკეთო ეს მანქანა აი ნებისმიერ ადგილას რომ წაიყვანო და სპორტული მანქანა გააჩერო. ხო. აი Rolls-Royce Phantom-ზე მეტი ხალხი დაეხვევა. არ არის ეგრე? კი. ეს მანქანა შეგვიძლია ის დაწყევლილი ბილბორდი რო არის და რაღაცა დებილობებში საწოვიროა ხო ის იქ ჩემი მანქანა. იმ ბილბორდზე ეს მანქანა შეგიძლია გამოაკრა და სხვადასხვა სოკარმა რაც გააკეთა. კი. ძალიან მაგარი იყო, მაგას ხა ვერ დაუკარგავ რომ ნოდარა და მევლუდა და სანდრო და ნუცუბიძე იყვნენ გამოკრულები, ხა მაგას ვერ დაუკარგავ, ხა რაც არ უნდა. მაგას არ უკარგავ, იმიტომ რომ ეხა ვერ. ძალიან მაგ ჩემი აზრით ძალიან მაგარი რამე გააკეთეს ეგ რა. უყურე. ხო, შენ მოდი მას ამისურათისად გამოკრული იამაზე რომ შედიხან ხო იცი ქვემოთ არის ამოკრული და არა არა ფეხი დამადგით გულზე დამადგითო ეგ მინდა ეგ მინდა რომ ჩავაქსო ეხა ვერ დაუკარგავ მაგას არც მე არ უკარგავ და ის ტური რომ გაკეთდა არც მაგას არ უკარგავ უკარგავ რას იქ შეიცვალა თანამშრომლები ხო შეიცვალა თორემ მაგ პერიოდში ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა აი ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა უბრალოდ აი ეს რაღაცები რომ იცვლება და ადამიანი ვერ ხვდება ჩვენ ვინ ვართ და ვინ ვიყავით მაგათთვის. ეგ მოხდა თორე ის კი არა რომ იქ რა ქვია, ჩვენ ცუდად გვექცეოდნენ. არა, ძალიან კარგად გვექცეოდნენ, იმიტომ რომ ცუდად ვინ გვექცევა, იმათან აღარ ვართ ხოლმე და მაშინვე არ ვიქნებოდით. ამიტომ ეგენი ძალიან კაი იყო. მაგ ხო და ეგ ყველაფერი ხდებოდა მაგ პერიოდში, ეგ აღნიშნე მე რომ
კოდუას როცა ეწერა სოკარი, მაშინ გვეწერა ჩვენ სოკარი რა. ხოდა ერთად დაიშალა. ერთად დაიშალა, იმიტომ რომ აი ეგ შერასტყვის კამანდარო შეიკრიბა და ვაიმე ამ თანხით მე Facebook-ზე დაუბუსტავდა ეს რად გვინდა და მოდი. ჩემმა მეგობარმა დაუბუსტა და იცი რა რეჩი ხონდა. მოდი, მოდი სამჯერ მეტი დავხარჯოთ სხვა რაღაცაში, იმიტომ რომ უკეთესი იქნება და რაღაც. აი ეგ რომ მოხდა ეს დატოლება ერთმანეთის, ვინ მიიწერდა кайფულებს. ზუსტად ეგ ემართება ხოლმე ძალიან ბევრს. ეხლა ჩვენ ვისთანაც თანამშრომლობთ, აი პირდაპირ გეუბნები ფაქტიურად კითხვას არ გვისვამენ, რას ვაკეთებთ. ანუ მართლა ვიზახი, ოღონდ გულწრფელად, აი მაგალითად, აი ვალონიო გაწერია, რომ იციან, რომ ერთხელ რომ შევხვდებით ოფიციალურად საქმეზე, აი აგი. და რო ეუბნებით, ჩვენ ამას ვაპირებთ. თანხას რო ჩაგვირიცხავენ, აი როდის აკეთებ, რას შვები, გამოვიდა თუ არა. ანუ არ კითხულობენ, იმიტომ რომ იციან, რომ ჩვენ მაგას გავაკეთებთ და ვიდეო რო დაიდება ნახავენ. ანუ იმის შიში არ აქვს, რომ ჩვენ რაღაცა მაყუთით მოვიხიეთ, თუ დავიღეთ, სადღაც გერმანიაში და აღარ ჩამოვედით და აი როგორც კი რაღაცებს გაცვლევინებენ, აი რომ ზის, აი ეს გუნც რატო ვიძახე, იცი? აი 1000 ყობა რო იყრება იდი ერთ მაგიდაზე და არც ერთი რო არ ვარგა, ოღონდ რამე მიიწერონ თავის თავზე. აი ეგ არის ყველაზე ცუდი, იმიტომ რომ მოდის ადამიანი შენთან და რომ მოწონს რასაც აკეთებ და მაგას რო გაცვლევინებს და რო უხსნ რომ ამას რომ მაცვლევინებს შენთან აღარ მოგეწონება, ვერ ხვდება მაგას. ანუ რატო არ მომეწონება გაკეთა? იმიტომ რომ ამას ნახვა აღარ ექნება, ამას ესე აღარ შეხედავენ. ეს სიტყვა რო გავაჟღე, რომ ხალხს არ მოეწონება, ანუ მაგას ვერ ხვდებია. ხოდა, ეგ ძალიან დიდი პრობლემაა ზოგადად. ხო, მაგრამ მე მაინც გონია, რომ სპონსორებში, ნუ ხა თუ ის ხა მაზეა პრემიერ ლიგის დონეზე არავალთ და ეგეთი მაშინ უმეტესობა მაინც ხდება ადამიანური და კიდევ ერეგუებიან იმას, რომ გაზურებულია ზოგადად. ეხა ადრე სიტყვაზე 5000 ლარს მოგცემენ და ჭუიდან გადავდიოდი, აი 5000 ლარიანი სპონსორი მყავს, დღესდღეობით 5000 ლარი არ ყოფნის შეჯიბრამდე რომ მიხვიდე. ანუ არ ყოფნის რა. ხო, აი კიდე ერთხელა თქვი რა. ეგ ისე ვიგმივდივართ, რომ ტიპი ვერ ხდება რასთან აქვს საქმე, იმიტომ რომ აი ბერჯერ მითქოს რა ბიჭებთან. ბიჭო, ადრე რომ 200 ლარად ყიდულობთ ორ საბურავს, მე 200 და იმით დაუდიოდით მთელი დღე ერთი წყვილი შეჯიბზე, ეხლა გჭირდება ახალი საბურავი, რომელიც 460 ლარი. ცოტა მეტი დაჟე ჭირდება, რომ ვარჯიშზე გაიარო 4 ჯერ სიტყვა. ვარჯიშზე. შეჯიბზე 5 ჯერ. ხო. ხოდა აი. ხოდა აი მაგას უფრო არიციან რასთან აქვს შეხება და ანუ შეიძლება იმის ბრალი არ არის რეალურად, იმას გონია რომ იმას გიკეთებს, აი გულაპარაკია რა მაგაზი, რომ აი მე ჩემი ხრიდან მაგალითად ხანდახან აი რაღაცა ისე თანხას დავხარჯავ შეჯიბრისთვის, რაც აი ჩემთვის არის აი იმის იქით, აი ჩემ თავს გადავახტი და დავხარჯე რაღაცა იქ თანხა სიტყვაზე. მაგრამ შეჯიბრისთვის არის აი ამდენი რა. ხო და ანუ სპონსორთანაც შეიძლება ვიღაცა მიგეთხას, რომ აი 3000 არს მოგცემ, 5000 არს მოგცემ და მაგარია ხა ტიპი რომ 3000 არს და 5000 არს გაძლევს. მიდება გააზრე ხა 3000 და 5000 ლარი, ხო, მაგრამ შეჯიბზე რომ მიდიხარ და იმან რომ თავისი აი მთელი გული და სულით რაღაცა გაგიკეთა და რაღაცა ვალდებულება გაქვს იმასთან და მე ამ 3000 და 5000 არს მიდიხარ და ანუ ვიებს ვერ ეგეთი არ ყოფნის, იმიტომ რომ 3000 ლარი არის 8 რამდენი ბურბალია, რავი, რამდენიც რა. ერთ ეტაპზე რომ არ ყოფნის მაგრამ ცოტა რა, ერთ ეტაპზე რომ თუ კარგათი არის არ ყოფნის და თუ მე როგორ დავდივარ ხომ ყურად გამოვიდა 15-ში, ხო. ეგრე ყოფნის, ნო. ფოტოში წავედი. აი მართლა ყველა ფული დავხარჯე და აი მენა აი დიდი ამბი წავედით და კაში პირველი დღე ვერ ვიარე და მეორე დღეს ტოპ 16-ში გამოვარდი. და 24 საბურავი დაწე. ორი ბორბალი ჩამოვიდანე უკან. რამდენი ქონდა წაღებული? Ну, рад შემეძლო. Вот, моди, ხო. ანუ рад შემეძლო, მეტი ფიზიკურად ვეღარ წავიღე. ვეღარ წავიღე, რაგანო ვერ ჩავატიე, ვეღარ ვიყიდე მეტი. არა, ვეღარ ჩავატიე. რაც ვიყიდე და წავიღე, ტოპ 16-ში გამოვარდი, პირველი დღე ვერ ვიარე, გამოსდა ორი ბორბალი, ოთხი ბორბალი ჩამოვიტანე, ბაზარი არა. აი, შეიძლება ის. დავაი, ერთი კითხვა მაქვს, კაროჩი, სარიშულთან, აი, იმენა დრამატული, მაგრამ მანამდე შენ ატვეჩაი, როგორ იყო ესე იგი, მაიკა უნდა გავათამაშოთ, ხო? რავი, ხო? მაიკა გავათამაშოთ, როგორ უნდა გავათამაშოთ მაიკა? დაწერონ კომენტარებში, რომ მე მინდა მაიკა. დავარჩიოთ რანდომულად და შენ გააგზავნე მაიკას. შო. მე გავიყოლე პაკეტი. შო. თავარი არის რომ მაიკა ეწეროს, იმიტომ რომ მე რაღაცა ის მაშინ რომ წერთ ხოლმე სიტყვა მაიკას რომ ჩავწერთ. #მაიკა მოაგდოს და მე მაიკის გარდა გინდა მოიჯოს იყოს, გინდა მინდა მაიკა. მაიკა მაროჟნი ჟუაჭკა რაღაცა, კაი. მაიკა პივა. მაიკა მოიჯოს, თავარი.
და ბოსტაშვილი არის ატოჩაი რომ მალე მოვა თქვენთან მაიკა. კარჩო. კაი, ეხა მაგ ერთი კითხვა და გადავდივართ. მასე დაუწერენ. თამაშზე. კარჩო. აი ამ 5 წლის მანძილზე, ხო, ამ 5 წლის მანძილზე. ერთი რამის შეცვლა რომ შეგეძლოს. რა შეცვლა? 5 წლის მანძილზე რომ შეცვლა შემეცლოს? Ctrl Z-ს გააკეთებდი რაღაცებზე. ანუ არა. მოუყვები რა ამას, ანუ დაგვიფასდა, ესე ვიტყოდი, ანუ ეხა იმასაც არ ვიტყოდი, რომ აქამდე რაღაც სუპონჩი ვიყავით და ვაიმე და ანუ ძალიან კარგად ჩვეულებრივად, ჩვენი სტატისტიკური ადამიანი რო აიღო რაღაცა, ისე ცხოვრობდით, ავტოსპორტით ვიყავით დაკავებული. ანუ იდეაში ისე იმ საქმეში ვიყავით, ოღონდ ნაკლებად გამოჩენლები ვიყავით, ანუ სხვა ხალხთან, ან სხვა საზოგადოებაში. ანუ მე იმას გულისხმობ, რომ ვიწრო ჭრილში ვიყავით, პროფილი იყო მხოლოდ დრიფტი, ანუ შეჯიბრზე ვინც მოდიოდა, იქ რაღაც ვიდეოს ვიღებდით, ჩემთან Facebook-ზე ვდებდით და ასე შემდეგ, ესე გზელდა YouTube-ი საერთოდ, ანუ თემაშიც არ იყო, Facebook-ი ბაბანებდა, Instagram-იც არ მქონდა და ნუ აი ეხაც რო გითხარ, რომ აი ძალიან აქტიური ვარ მეთქი, მოგატყუებ იმაში, აი როგორც ინფლუენსერი, არ ვარ აქტიური რა, ეხა ბევრად მეტი შეიძლება რაღაცების გაკეთება, უფრო რაღაცა ცნობადობა და რაღაც, მაგრამ რაღაც არ ვართ ეგ ტიპები რა. ანუ ამ 5 წელში გაკეთდა ის, რომ ჩვენი თავი წამოვწიეთ წინაფლანგზე, ფინანსურად ცუდათ არ ვიყავით, ეხა მაგას ვერ მოვიტყუები, ანუ ეხა კვდებოდით და იმენა ბოლო შანსი იყო YouTube მაგას, ნაღდათ არ იყო ეგრე. ნორმალურად, აი როგორც ყველა იყო, აი როგორც ჩვენ გამოდიოდი შეჯიბრზე, ისე გამოდიოდი მეც, როგორც ჩვენ იღებდი მონაწილეობა, ზუსტად თანაბარი პირობები იყო. თუმცა ამ საქმიანობიდან გამომდინარე, ეხა YouTube-ი დაგვეხმარა იმაში, რომ არ ვიცი, რაღაც მე მგონი რა გამიზა. და შოკოლადის პიჭკარო გამიხეს მომიტანა. არბე, კარგი 5 წელი ქონდა, არ ვაპირებთ გაჩერებას, ვაგრძელებთ ამ ყველაფერს და ნახოთ რა იქნება საომბოლოს რა. ანუ საომბოლოს იმედი მაქვს, რომ როგორც ვართ, უკეთესად გავაგრძელებთ რა. მეტი ისეთი არაფერი. აი, რეზულტატი არის, რომ მომავალ წელს დრიფტში ხარ. კი, დრიფტს უბრუნდები ჩემი მუსტანგით და ნახოთ რა სიზავს. მა ძალიან მაგარი ცირ არის, ხო, ესე ყველა რო ჯახს, რომ ამ ქვეყანაში აფერ გამოდის და მე უნდა იქ წავიდე და მე უნდა წამოვიდე და ანუ ორი ტიპი ადგა და მართ აი რაღაცა თავისთვის ზღაპარი გააკეთეს და მართლა ეს 5 წელი ალბათ ეხა თლათ შორიდან არ გიყურებთ რა ჩვენ ყოველთვის მართლა რაღაცა აი ეს ავტომობილო რაღაცა ანუ ბევრი რაღაცა არის კიდე დავამატებდი ისევ ხა ნუ სტუმრის როლში ვარ რა ეს პოპულარობა რომ მოიტანა ეგ ერთია მაგრამ ამ ყველაფერს ანუ მართლა მოყვება ფინანსური და ინტერესები ნუ საქართველოში ევასებად აი უკვე გაჭრილ პონზე გაჩითვა რა, ანუ ხო ხდება, აი გაშლილს უფრაზე რომ მოდი ხარ რა, იმიტომ რომ ეგ მარტია, იმიტომ რომ აი რაღაც პონჩი სხვა სპორტსმენებსაც რო დააკვირდე, აი იმენა რო და აი ყველაფერს რო იზავენ და აი როგორ დაიღუნავენ ყველაფერს, მე ეჩითებათ ეს კაიპონტები რა. ისე რა რო ხარ, ანუ დიდად ყურადღებას არ გაქცევ. Ну, რა თქმა უნდა, რაღაცით ყურადღება უნდა მიიქციო, ხა ესე მოვიდე სპონსორი და ფული, აბა ვინმე ფული ხوارგინათ, ეგრე არ მოხდება, ხო ხდები? შენ გამოდ. მაგრამ ის რო ხელშეწყობა ქონდეს, ფაქტიურად აი ვინს მახსენდება თავისი ფინანსები თუ რაღაცა, ხელშეწყობა ესე არავის არ მახსოვს. აი ვიღაცა დაანგრია, მერე გაეშტა პონტი, დაანგრია, მერე გაეშტა პონტი რა. ეხა ისიც სათქმელი არის, რომ ეხა მე და შენ სიტყვაზე სპონსორები რო ყავდა, სხვებს არ ყავდათ. ეხა ბლუ რო ყავდა სპონსორი, დრიფტში არ ყავდა ბევრი სპონსორი. ეხა მე მყავდა, მაგრამ სხვას არ ყავდა დანარჩენს რა. სპონსორი რასაც ქვია ეხა თორე, ეხა შეიძლება 100 დოლარს ვიღაც ჩუქნიდა. ო, ეხა მაგრამ მეც ბლუ რო მყავდა, აი ხო, ნუ რავი რა, დასამალი ხა ისე არაფერი არ არის, მე რო ბლუ რო დაინტერესდა ბოლო ორი შეჯიბრი. ხო. აი როგორ შენ თუ სოკაში ვიღაცები შეიცვალდნენ, ბლუში ვიღაცები შეიცვალდნენ და ანუ ბოლო ორი შეჯიბრი პანატკაც კი აღარ მქონდა, ანუ ვაფშე აღარ ქონდა მნიშვნელობა არაფერი, ანუ უბრალოდ რახან დაწყებული პროექტი იყო. ანუ უბრალოდ ბოლომდე მიიყვანეს რაღაცნაირად. ანუ პირველი ეს სამი ეტაპი იყო ძალიან ესე აქტიურად და მაშინ ბაჩი იყო ჩართული, უშო იყო ჩართული და ეს
გოგოები და ბუშტები და ყველაფერი იმ ახსოვს კაი ბოლო ორი ეტაპი ვაფშე ვაფშე პროსტო გაგზელდა ყველაფერი ვაფშე გაგზელდა აღარ გაგზელდა რა ო ეგეც ისა პროსტო ამიტომ ვიღაცები შეიცვალნენ აი ეგ მოხდა ჩვენთანაც რაც მე ვთქვი ანუ შეიცვალნენ თორე შენი ვრათ ვიყავით ანუ შენი ვრათ ვიყავით გუმის ხოფრო რეალურად რასაც მოსმენ ორი ხარ მოუფილი იყო ხო ნუ იმ მომენტში ახლა ხელშეკრულება რომ დადებული გაქვს უკვე რაზეც შეთანხმდი ეგ რეალურად შუა წელში ვერ შეუცვლი ხო ანუ ისედაც კი ჩვენ იმის მერე სიტყვაზე ჩვენ რომ დავდეთ ხელშეკრულება ყავდა 100000 გამომწერი იმის მერე ყოს ახლა 270000 ხო ანუ ის რაღაცა იცვლება მაგრამ შენ რომ რაღაც ხელშეკრულებას დადებ იმას ვერ შეცვლი იმ წელიწადში ამიტომ ჩვენ რაზეც დავთანხმდით რაზეც გამოკვნენ ვინც ვახსენეთ სპონსორები ხო სპონსორები რა კონკრეტულად სოკარ ძალიან ბედნიერები ვიყავით და ანუ არაფერი არ გვაწუხებდა, იმიტომ რომ ჩვენ რაც უთხარით, ის გააკეთეს, ვინც იყო. მაგრამ რო შეიცვალა ის თემა, იმას ვეღარ ჩავწმენ, რომ ჩვენც რაღაც განვითარდით უკვე, ეგრე აღარ გამოვიდოდა. ეგ იყო მიზეზი რა, ანუ სხვისი არ ვიცი, მაგრამ ჩვენი მიზეზი იყო ზოგადად ეგ, რომ ეხლა თუ ვერ მოყვებით ამ განვითარებაში, მაშინ არ გამოვა, იმიტომ რომ ჩვენ აი პირდაპირ გეტყვი რა, ეხლა ადრე რო 3000 დოლარიან მანქანას ვაჩენდით არხზე მქონდა უფრო დიდი გამოხმაურება ვიდრე შეიძლება დღეს 150000 დოლარიანი რო გამოვაჩინე იმიტომ რომ ისევ იმას უბრუნდები რაღაც არის მობეზრებადი ო ტიპს განაარვევასები შეიძლება შესვენება აიღოს და ორი თვე არ გიყუროს და დაბრუნდეს ორი თვის მერე მაგრამ ადრე როგორც იყო ხა ახალი ხილი რო არის ახალ ვიდეოს რო დებდა ვინა ვინ ჩემ არიშული თემა არის რა და ხა ვინც ტრიპზე არ დადის, იმან არიცოდა სარეშული ვინ იყო, ხო? რაღაც 100 წლის ნიჭიერში ნახეს და იმის მერე ანუ გაქრა ის პიროვნება. და ეხლა იმას რომ დაინტერესა ახლიდან ის ყველა ვიდეოს რთავს, ანუ შეიძლება იმას ის ვიდეო არ მოწონდეს, მაგრამ იმის გამო რომ წინა ნახა, ის მიყვა და აინტერესებს. ეგ არის და ეგ ეხლა რა ვიცი, კმაყოფილები ვიყავით, მაგრამ ჩვენ რომ განვითარდით, ორჯერ მეც თანხას ვაბრუნებთ უკან, სამჯერ მეც ვაბრუნებთ. ადრე რომ 1000 ლარს მოგცემდნენ და 900 ლარი ჩემი იყო სიტყვაზე 100 ლარს რაღაცას ვაკეთებდი, ეხა 10000 დოლარს რომ მოგცემდნენ, 9000 დოლარს ხარჯავ და ის 1000 დოლარს ახლამდე ანუ აღარ მიდის, იმიტომ რომ შენახვა ჭირდება ამ პროექტს და ნუ რა ვიდეოსაც ეტყობა. ხო, ზოგადად რაც დიდ თემას აკეთებ, უფრო მეტი. ხო, ანუ ამითი იმის თქმა მინდა რომ ანუ ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ, ეხა რასაც ვაკეთებთ, ვინც არიან ჩვენი სპონსორები, ეხა არ ჩამოვთვლი რა თქმა უნდა, ჩვენ ნახს ვინც უყურებს იმათმა ისინი არ გვერდში გვიდგან ამ ყველანაირად. ჩვენიც კი. მაგრამ თემა ის არის, რომ აი ხვები რაღაც ხრი ზოგი იჩაგრება და აი დრიფზე რომ დავბრუნდებით, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კონკრეტულად დრიფზე ჩვენ მოვიყვან სპონსორებს. ნუ იმედი გვაქვს. მოდი ამ ბედნიერ ნოტაზე დავამთავრო და გადავდეთ. მაგრამ ეხა მე თამას არ მოგადო, ის კითხვა რო არ დავსო მე. აი, კაროჩ. შენ ოღონ აქ დრამატული არაფერი არ არის რა. კარჩი ალბათ ყველა საინტერესო მანქანა გიტარებია რაც საქართველოსში არის, ნუ 99% რა. კი. საქართველოსში აღარ იყო მანქანა, მე გერმანიაში წახვიდე და იქ ატარეთ რაღაცე. იქ ვატარებ. დრიფტი იმიტომ ჩავერთეთ რომ ყველა ვიყავით ავტო მოყვარულები, ხო? ალბათ ყველა ტოპ გიერს უყურებდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოდი აი ეხა შენ გითხარი? შოუ. აი შენი გაგებით, შენი აღქმით, აი სამი მანქანის ყველა რა შეგეძლოს. გარაჟი. აი რა მანქანები გაყოლებოდა ყველაფრის გათვალისწინებით რა. ჰა? 6 იყავს პროსტად ეხა რა ბონდია, 3-ის გამორჩევა. აკ, აკ როგორ ჭრიდით? აი ეგრე ვიყავი ზუსტად. ნუ გავიგერო ხა ზონდათი და შირონით არ ვიყავი. არა, არა, არც. ნუ დანარჩენი 36 მეტი. იესი. სულული არ მქონია. ერთი და რა იესი, ძვანე. 19. შიმას ხო ხა. ჯოს აი მაგას უბრუნდები ისე მე რაც ვახსენე დღევანდელ ჩვენ საუბარში დრიფტერულში რომ ამ პერიოდში ეს 5 წელი რაც გავიდა რა 5 წელს მანძილზე იმდენი მანქანა გადავიღეთ რომ ზოგი რაც მეგონა კარგი აღმოჩნდა რა ის პრიუსი მარტო აი მანქანა ყოფილა ჯო გაჩნდა რა კუთხით შეხედავ რა რისთვის გამოიყენებ რა დანიშნულება ექნება ანუ არ ვარ მე მაგალითად არ ვარ დამოკიდებული კონკრეტულად ბრენდზე ანუ ეგეთი რაღაც არ מחასიათებს რა ეხა აი მაგალითად კოროტი ხომ ყავს და მე მგონი შეიძლება მაყურებელს დაუღალ იმიტომ წინა C6-ი მყავდა ეხა C7-ი ვიყიდე და რავი, საშუალება რო იქნება და ვარიანტი რო ჩავარდება და პროესო და ალბათ C8-ს ვიყიდი კიდე და ანუ გამოიწერს. ხო ხდები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც შეურულეთს ფანი ვარ, ანუ აი არა, არანაირად რა. აი ხა მაგალითად GTS-ი ყავს და მე ვთვლი რომ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი Mercedes-ი არის ზოგადად ეგ GT კლასის, ანუ GTS-ი, GTR-ი და ეს რაღაცა. აი სხვა Mercedes-ზე ვერ ვიძახი, იმიტომ რომ
რაღაცეებში ახლა BMW მირჩევნია უფრო სპორტულია, ანუ ყველაფერს აქვს თავისი პლუსი და მინუსი. მაგალითად, BMW არის ბევრად სპორტული მანქანა, აი რა გავა, აი ყველანაირი რაც მოყვება, აი ტარებაში, დრიფტი, ვისაც უყვარს მითუმეტეს და ყველაფერს შევა. Просто Mercedes-ს აქვს ის პლუსი, რომ 8 ცილინდრის ხმა დღემდე ყველაზე მაგარი ხმა აქვს, ანუ ეგეთ ხმა არც ერთს არ აქვს. მაგრამ ნუ ისეთი ვერ არის რა, მაინც ვერ არის ესეთი როგორც უნდა იყოს. ანუ სამი მანქანა ესე რომ გამოვყო კონკრეტულად ვერ გამოვყოფ, მაგრამ გეტყვი რა მანქანები მომწონს სამი. უნდა გამოვყო სამი უნდა გამოვყო. რომ მე მაინც მოყვარული ვარ სპორტული მანქანები თუ არის რაღაც მივდივარ ხოლმე ამერიკისკენ რა ეს 8 ცილინდრი და არწივი და რა და რაღაცეები ვე აი ხო ეხა კორვეტი აი როგორ თქვა აი კორვეტი რომელიმე მაინც მეყოლებოდა უეჭველი აი ჰურაკანი ხო რაღაც პონჩი არ გამისორდა რო ვატარე, იმიტომ რომ ძალიან პატარაა. ონ სპაიდერი იყო და მაგას ვაფრალებ რომ ეს კაბრიო რო იყო, გინდა თუ არა მაგის ბრალი იყო რო არ გამისორდა მეთქი. ხო ხო, მაგიტო თორე აბა ისე ხო. აი ესე ვიჯექი, მაგრამ მაინც ვიზახი რომ ერთი ჰურაკანი იქნებოდა. აი უეჭველი. თუმცა არ ვიცი ჰურაკანი სად უნდა ვიარო, წარმოდგენა არ მაქვს. ეო და 16 1 და 9 ES-ი, იმიტომ რომ მაგით დავიწყე დრიფტი და ეგ უნდა მყავდეს. ეხლა რა შეკო მოგუყვება თამაშს? არაფერ, ისევ იგივე ქალაქობანა, ოღონდ 1 პუნქტი ამოვაქტეთ და გავიმეორეთ რა ჩავწერეთ. გავიმეორე რა ჩავწერე. ძრავის დეტალი, ხელოსნის ფრაზა, ეგ არის? კი. იგივეა. მომავლის ნავარო. მომავლის ნავაროთკა, ქაჯობა, პატრულთან გაправების მიზეზი. კი ბატონო. და დრიფტერი, ქართველი. ცა რო გამაჩერე, თორე? ძრავის დეტალი. კარდანს დაწერე ხა შედებილო, ხო ვიცი არა? ნუ ესენი დამუღამებული აქვს ნახე. ოჩ, 1 წუთი რა. რა წუთი, ხო ეგრე უნდა ვთქვათ. 1 მაგ დაწერილი ძრავის დეტალი. კო. ჰა? დაიწყე. აა, მეთქი კლადიში. კლადიში არ არის ეს, კლადიშია. ჟარგონულად კლადიშია. მაგით მე კაი კლადიში დავწერე. მე დებილი ხომ? კაი კლადიში. ნაწილი ყოფილიყო რატო ძრავის? აი. შენ? არ მეწერია. აა, 10. კაი კლადიში ჯობდა ამას. არ მეწერია. კლადიში მეწერე კაი არა. 0 დაიწერე ხა თორე შენ. შენი კაი. ხელოსნის ფრაზა. მიდი, არა, მოდი შენს არო. მიდი. კაი ხო ეგ არა უშოს. კოხტა. იშვიათი მანქანით რომ მიდიხარ, რა, აი მაგალითად რავი. რამე ნებისმიერი იშვიათი მანქანა ვარ, ჰურაკანით რომ შედიხარ და კაი ამის მეტი რა გამიკეთებია. ეგ თემა აქვს ხოლმე. ათათი. ყველას? ხო, ძო ნოლები მაქვს მე დანარჩენი. აი მომავლის ეს არ მიწევა რა გამოვჭო. აუ ეს რა ტრალია. გაო, არ დაგიმთავრე მეტი და არ დაგიმთავრე. აა, თორე აშენდებოდი, კაი ნოლია. ხო, ქაჯობა, მიდი. კოკაკოლის გადაგდება. კალაშას გადმოყოფა ეს 60-დან. აღარ ზევი დაყოფა რა. ეგ ორქულიანია თუ სამქულიანი როგორც არის? 10 შენ და 10 შენ, ხო? შენ რა გიწერე? 0. არა, ამის 15-იანია. იმე კალაში თუ არ. იმენა 15 დაიწერე. არა, არა, 0. მე 0 10. ატრულის ატრულთან გაправების აუ. აუ რა ძინიცები სერია და ვერ გიქო. კაი რა გიწერია? 0. მეც 0 იმიტომ რომ მოურჩიოდა რა. მე მიწერია კაი და კაი არ იქნება არ დავწერე. კაი 0-ია. ნასომი ხარ კაი. კაი 0. კიროვა კაი რა. დრიფტერი. 0. კუზე. კიროვა. კროსვორდა. ე კიროვა რა მოიგონე არ გიწერია. ბაგე გიწერია. კროსვორდა. 0. შეთეთ. 10. აბა გეთქო. ძრავის დეტალი. ბიჭო, ჟარგონებსაც ვარ. კი, კი. ქართულად რა. სალიქს ვარ და რა. უყურე. სოსო. მორჩი? არა, არ მორჩი. ერთი წამი. ახლა ძანას ნუჩქარობთ ახლა. ჩემს რა წეს? ტოპ. რო წერდა ხო რა სამ. არა, მეც მორჩი. მორჩი? ხო, მორჩი. სამნიკიო და რა ვქნა სამნიკი იყოს. ძრავის დეტალი კირვალ. სრული რებილდი. ძრავის დეტალი არის სრული რებილდი. მი რა დავია, ამა რა დავევინე. ნოლი. არა, მართლა სამნიკი მიწერია მეც.
Sarkveli zdravis. 10 10 0. Ხელოსნის ფრაზა. სახამებიო. საშუალება არ მაქვს თორე. დაგიხმარებ. მე მე რაღაცას რა გაგიკეთებს რა და 3-4000 გაატარე და მე მე მოგვარდება. მომავლის ნავაროთკა. გაგიზე. არაფერი მე 0. სოსესის მოხარშვა მანქანაში. ეს სახელოსნოში არ მისვლა მიწერიან არ მეტყვი. აა რა დააწები? ოფცია იქა DSO ხوانი წერი საბურავი გაქვს შესაძლებელი ხო და აწვევი და აღარ მიდიხო? კაი, 10. ხაჯობა. არ ვიცი. ხაჯობაში რა გიწერია? მე 0 მიწერია. სტიკერები BMW რო აფსავს Mercedes. ხო, ბაზარია. ეგეც 15 კულიანია მანამდე. აი, 15 დავიძე, მაგას შევიდგე. სიცილეს დაკიდება ცეპლენის. აი მენა რო აწვალებენ და მანქანა რო არ მიდის, ერთი და როი ეს. მე 0. პატრონთან გამართლება? აბა მიდი, მე ეს. Sorry, მარა, this is true. ნოლი. სარომის და გვერდით და აი 20 ხულიანია ძმაო საროთუი მოვიგე ეგრე დავაწერე ხო დრიტე სოფი სტარიშვილი სოსო გროსორ ჩაი ყოს ისა ჩემ თავს ხوار დავიწერ ა სტოპ ა პ გ დ სტო ი კ ლ ლ ლ ა დრიტერზე არ გიდათ ეხა ჩემთ ერთი წამი ნელა წერეთ და აა მე ერთი მიწერი. ო. ზო. ზრავის დეტალი მე არ მიწერი. ლივლივა. ლივლივა რა არის? ბიჭო ლივლივა არის ძინა არის. არა. ნოლი მიწერია თორე რომ წოდნა და დაგუგლე. რა ლივლივა ერთი წამ. ნოლი დაიწერე რა ლივლივა. და ნოლი. ნოლია ნოლი. რაო ხელოსნის ფრაზა. ლოცვა გააძლიერე. ლამის მოგვარდა. ლამექნაბა. მე უჩლიფავს რა. ჩერხელზენი ინეს უჩლიფავს. ნოლი. მომავლის ნავარობა. ეს აწვევი და ლიმუზინად გადაიქცევა. არ დღეზე იწება. ა? ნოლი დღეზე იწება. დღეზე რანაირად იწება ერთა. ლოკაციის გაქრობა. მე ლუქების დეტექტორი მიზენ. ანუ ლუქები რა, ჭები რა, მაგის დეტექტორი. აა და უბლის. ხაჯობა, ლომბარდში ჩატოვებული ჰურაკანი. ლოთობა და გაზაობა ერთად. გაზაობა საკითხი არა, მიწერია ამ ფერ. პატრონთან გამართლება. ანუ ლუდი არა, ბებოს ლიმონატია. ლაიფში ვიყავ. ა, დრიფტერი? და მეწერება. ლაშა ბუსტაშვილი. და რა თქმა უნდა, ლაშა ყვალაზე და. აი, ლაშა ყვალაზე. მე. დ ე ვ ზ. ზ ზერა. ისე წერდა რა. ჩიში. გონე რამე. ბჭო, ხარდა უბრალოდ სერტორი არც ერთი არ ნაღდი. სტოპ. ძრავის დედალი, ზამბარა. აა, მე არაფერი ისა. აა, მე მიწერია ზედა კრიშკა. ზუსტად ეხლა უნდა დამერეკა. ზევიდან ნახავაბა. ზევით იღებს, მაგრამ სახლამდე მიხვალ. მომავლის ნავაროთკა. ზოლებს გიხატავს როგორც გინდა. აი, ესე გიხატავს თუ გინდა. ზომბი დეტექტორი. შე ძალიან გაგწლი. შე ნოლი ხედა, არ ვიცი, ნოლი. მე ნოლი, რატო? მე ნოლი. კაჭობა. ზადნით გასვენებაში. კაჭი ხაჯობაში ვერსად ვერ დავწერე და აქ ჩავწერე. შიგ. და ზუსად იყო. პროსტა რა ვიცი, გუნდა დამეწერე და დავწერე. ზამბარა ჯობდა ის. აა, ზადნის არ ხონა. პატრონის ფრაზა. ზატორა დავსტარტე. ზარონიო მე არ ვიტავე. ზევით ყავს ხალხი. ოო, შენ ეგრე 20 კულიანზე გაიწე. ეგ არ ეგრევე ჩაოცეკი, ბრატ. დავაი დრიფტერი, აბა. მიდი, აბა თქვენ თქვით. 0. შენ? ზურაბ მეჭიაური. მეჭიაური. არ გახსოვს? ნალავი, პროსტა რა ვიცი, არ ვიცი. შენ? ზუგდი დეკანდია. Yes!
სასი. და მოიგო კირვალა. აი მოიგე გამანებე თავს. ამ ბედნიერ ნოტაზე შეგვიძლია დავასრულოთ. თავისი ზამბარით. ტვიტერული ბაზარი ლაუკოლა. ეგრე ჩაგეთვალა, კიდევ პრომედი მეკნებოდა. წარმატებები შენ. მადლობა, მადლობა მოწვევისთვის. და ძალიან დიდი მადლობა. თქვენ რო ჩვენ გვერდში ხართ, გუყურებთ ბალიში. აი წარმატებები შენ, სპონსორები ჩვენ, მკვილი იქ. გრიტისად. ბოლი აქ. მოგლეთ, მომო შეხონდრამდე. აბა თქვენ. ვერვა თუ თუმო. ვერვა. ფიფში რაროს შეასრულებდი. რაქვია იმას. არ ვიცი, რა, დომინანტის როლში ვიქნებოდი. შენი ოცნებით მანქანა. აუ, არ მაქვს ოცნება. ჰურაკანი. სტალინ თუ ჰიტლერი? ჰიტლერი. რომელი ცხოველი იქნებოდი? შენ გერმანიაში მიდიოდი ერთ კვირაში და. ფრინველი ვიქნებოდი არც. ყველაზე კარგი რჩევა ჩვენს მულში. ჩვენს მასლოვენ სოკატად. ერთი სუპერძალა რო ქონდეს რა იქნებოდა? ბეტმენი ვით ფული ალბათ. რომელ ცნობილ ადამიანს გამსგავსებია? სარაშო. ძუძუები თუ ტრაგი? ტრაგი. ყველაზე ცუდი სპორტსმენი ვინ არის მსოფლიო? ბობ სეპი ქვია, მე მგონი იმენ არნევოსება ერთი. ჩხუბობს და სუაგებს. ცრუწმენები თუ გაქვს ხოლმე ან შეჯიბზე ან გადაღებაზე? არა. კროსვორდა თუ კოსვორჩა? კროსვორდა, მაგრამ კროსვორჩა. რისი გეშინია ყველაზე ძალიან? ბევრ რაღაც მეშინია, მაგრამ ყველაზე ძალიან რომელი არის? აი, რას უთქალებს? ბედნიერება. ყველაზე ხშირად რაზე ბრაზდება ხოლმე? პატივის ცემო ურთიერთობებს. რო გაიგვიძო ქალი პირველი რასაც. ნაი, ამ დინერს მეცემ. შენ ახს რამდენად გაყიდიდი, ხო? 3 მილიონ დოლარად. დამთავრე ფრაზა, საიმედო ავტო. კაი, წაკითხე ბოლო Facebook მესიჯი. თუ პროს მესიჯი. აი ბოლო. გიორგი დამირეკეც. აჰა. კაი, ტექნოლოგია. ტექნოლოგია ინაუკა. დიშ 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 დიშ. არის ხო? პარამ პარამ. Tan tan tan.